OK, ça rentre. Alors, ეს ზოგადი შესავლის შემდგომ, რომელიც გავიარეთ უკვე, გადავდივართ სამუშაოებზე, რომელიც მოიცავს კონსტიტუციის სხვადასხვა პრინციპების მოხილვას, რომელიც მნიშვნელოვანია ადამიანის უფლებების თვალსაზრისით. ჩვენ წინაშე ხოჯაზე არაერთხელ გავაკეთეთ აქცენტი და ხაზი გავუსვით ადამიანის უფლებებისათვის თუ რამოდენად მნიშვნელობა გააჩნია თანასწორობის უფლებას. და თანასწორობის უფლება, რომელიც დეკლარირებულია ჩვენს კონსტიტუციაში, თავისი სახით, თავისი არსებობით არის არამარტო უფლება, არამედ ის განეკუთვნება კონსტიტუციური პრინციპს, განეკუთვნება კონსტიტუციურ პრინციპს. რა განსხვავებაა პრინციპსა და უფლებას შორის, მე მგონი წინა შეხვედრაზე ვისაუბრეთ, მაგრამ კიდევ რამოდენიმე წუთით შევეცდები შეგახსენოთ. პრინციპის არსებობა თავად, როგორც ეს ვთქვათ, მოცემულობის, ეს არის სახელმწიფოს გარკვეული სტრატეგია განვითარების, ესე ვთქვათ, სახელმწიფოს გარკვეული ხედვა იმასთან დაკავშირებით, თუ როგორი საზოგადოების ჩამოყალიბება უნდა და უწყობს ხელს ასეთ ტიპის საზოგადოების ჩამოყალიბებას და თუ როგორ საზოგადოება სოციუმებს აფუძნებს მერე საკუთარ განვითარებას. ასე რომ ვთქვათ, მარტივ მაგათი პარალელები რომ გავავლოთ მაგათად, ავიღოთ სამართლებრივი სახელმწიფოს პრინციპი, ხო, წინაშეხვედრაზეც არაერთხელ ახსენეთ. და ჩვენ ამ პრინციპთან დაკავშირებით მოგვიწევს გარკვეულწილად ხელობის გამართვა. სამართლებრივი სახელმწიფოს პრინციპი თავისთავში მოიცავს ისეთი ტიპის საზოგადოების, ისეთი ტიპის მოცემულობის შექმნას, სადაც ყველა გადაწყვეტილების მიღება მოხდება კანონის საფუძველზე, კანონის შესაბამისად და არ იქნება ამ ტიპის გადაწყვეტილების მიღება დამოკიდებული კონკრეტული ადამიანების ნებასურებზე, ხო? то ჩვენ მოქალაქეებს გვაქვს პრეტენზია და გვქონდეს განცდაც იმისა, რომ რაც კანონში გვიწერია, რაც კანონში ვიცით რომ წერია, სწორედ ისე იმოქმედებს ხელისუფალ და ჩვენ სწორედ ამ კანონის შესაბამისად ვთქვით, მოქმედოთ, რომ ეს უთიერთ გაგება იყოს ესე თქვა გარკვეულწილად მიღწეული. ბალანსის მიღწევა საზოგადოებაში ესე თქვა ინტერესთა დაბალანსება, ეს არის ყველაზე ამოსავალი წერტილი. ხო, იმიტომ რომ ჩვენ წინაშეხვედრაზე ზოგადად ვისაუბრეთ და ვთქვით, რომ ყველა ადამიანს გვაქვს ძველი უფლებები და თავისუფლებები, რაღაც გავხსენებთ კიდეც, ხო, ჩერჩილის, ასე ვთქვათ, საკმაოდ ცნობილ სიტყვებს, რომ ჩემი უფლება, შენი უფლება იქნება ხელებით თავდება იქ, სადაც იწყება ჩემი წვირი. აქედან გამომდინარე, ასე ვთქვათ, ეს ბალანსის მიღწევა არის სახელმწიფოს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი. სწორედ სამართლებრივი სახელმწიფოს როცა ვილაპარაკებ ჩვენ შემგომისთვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი არის სწორედ ამ ბალანსის მიღწევა, დაბალანსება კერძო ინტერესების, ჩემი და თქვენი. Ну ара ჩვენ ინტერესების ურთიერთყვეთ, ამაში სახელმწიფო ჩვენ საერთოდ არ დაგვჭირდებოდა. Ну ара მე და თქვენ ერთმანეთს უპირისპირდებით, რომ ара ის რომ ჩემი რაღაც სული თქვენ სულს ეცინააღმდეგება, რომ ара ის რომ ჩემი სივრცე თქვენ სივრცეში შეიძლება შემოიჭრას, ან პირიქით, მაშინ ჩვენ სახელმწიფოს არსება არ დაგვჭირდებოდა. ხო, იქნებოდით ინდივიდები, რომლებიც ამ ჩვენ წრეში მოძრავი ყო, იქნებოდით საკმაოდ ბედნიერებით, ნაკლები ტკივილებით, ნაკლები პრობლემებით და ეს ვთქვათ, სახელმწიფოს არსებობა აზის დაკარგავდა. დემოდელი თემა, როგორც უკვე ვთქვიდა, თქვენც ვინც ახლა შემოგვიერთდა ხვდებით, შეეხება სწორედ თანასწორობას. თანასწორობას, როგორც პრინციპს სახელმწიფო ხელისუფლების განხორციელების დროს. თქვენ ალბათ როდესაც ვინც იურისტები ხართ და იურიდიულ ფაკულტეტზე სწავლობთ, ალბათ როდესაც თქვენი პროფესიის როდესაც თქვენი პროფესიის რაღაც წერვალებს მიუახლოვდებით, აღმოაჩენთ, რომ სამართლის არაერთ დარგში შევხვდებით პრინციპს, სადაც საუბარია თანასწორობაზე, თანასწორობის დაცვაზე. დაწყებული სამოქალაქო კოდექსიდან, ხო, და სამოქალაქო კოდექსი იწყება, ხო, ეს მაგალითად საოჯახო ურთიერთობების სამოქალაქო კოდექსში განვიხილოთ, ხო, ასე მყარება ქორწინება მეუღლეთა უფლებრივ თანასწორობას, ხო? ანუ თანასწორობა ღირსია. კერძო სამართალშიც, ხო, მხარეები თანასწორნი არიან ნებისმიერი გარიგების დადების დროს და მხოლოდ სახელშეკრულებო ბოჭვით შესაძლებელია მოხდეს მათი განსხვავებულ უფლებრივ მდგომარეობაში აღმოჩენა. კანონი მათ, როგორც წესი, ფიზიკური პირი იქნება თუ იურიდიული პირი იქნება, აყენებს თანაბარ საწყის მდგომარეობებში. ჩვენ შეგვიძლია გავხსენოთ ზოგადი ადმინისტრაციული კოდექსი მაგალითად. და თქო, სადაც ზოგადი ადმინისტრაციული კოდექსი თანახმად დისკრიმინაციის გარეშე უნდა განახორციელოს საკუთარი უფლებამოსილება ნებისმიერმა ადმინისტრაციულმა ორგანომ. პრინციპებშია თავად ზოგადი ადმინისტრაციული კოდექსის, ანუ ადმინისტრაციული სამართლის. ჩვენ ვიცით, რომ თანასწორობა წარმოადგენს სისხლის სამართლის პრინციპს.
სიცხის სამართალში გვხვდება ესეთი პრინციპი, პროცესში უფრო სწორად ესე იქნება უფრო სწორი, სადაც ყველა ადამიანის თავისუფლება არის ესე ვთქვათ, ნუ ყოფილიც უნდა მეორეს უნდა იყოს უზნეყოფილი მათი თანასწორობა, ანუ ერთ ადამიანს სხვაგვარად არ უნდა ჯიდეს სახელმწიფო და მეორე სხვაგვარად. პირებს უნებს იმყოფებიან ერთი და იგივე პირობებში, შეიძლება ესეთი და იგივე ქმედება, აქვს ერთი და იგივე პერსონალური მახასიათებლები, ისინი უნდა დაისაჯონ თანაბრად. ზოგადად რა თქმა უნდა ყველა საჯელი, ყველა სანქცია მომდინარეობს ესე ვთქვათ ირის ინდივიდის შეფასებიდან, სხვა შორის ძალიან საინტერესო თეორია, თქვენ სიცხის სამართალს გადიხართ, ალბათ გადიხართ ნაწილი სავარაუდოდ, ალბათ გეტყოდნენ, რომ არსებობს ორი მიდგომა ბრალის კომპონენტის სიცხის სამართალში, ერთი ეს არის, როდესაც ბრალეულად მიიჩნევა პირის სუბიექტური დამოკიდებულება მის მიერ ჩადენილი ქმედებისადმი, ანუ მის მიერ აღქმადობა რაც ჩაიდინა, მეორეს მხრივ ბრალის მეორე ვარიანტი გვაქვს ესე ვთქვათ გაკიცხვადობა მოსამართლის მიერ პირის მიერ ჩადენილი ქმედებისა და დამდგარე შედეგის მიხედვით. ანუ თუმცა მეორე პირი, მესამე პირი, ან მოსამართლე კიცხავს საკუთარ ქმედების გამო. დღესდღეობით ბრალის ნაზავი მოქმედებს გარკვეულწილად ჩვენ სამართალში, მაგრამ ეს პრინციპები იმიტომ არის მნიშვნელოვანი, ხარ თანასწორობა ვახსენე და იმას მოვაყოლე, ესე ვთქვათ, რომ მაგალითად პირობით იმ ჯავრის ინსტიტუტი, რომელიც გვაქვს დღეს დამოქმედებს სამართალში, თავის ბუნებით არ წარმოადგენს სასჯელს და სწორედ პირის პიროვნების, მისი ინდივიდუალური მახასიათებლების შესაბამისად ახდენს მისთვის ამ ტიპის სანქციის გამოყენება, სასჯელი მას არ ქვია, მაგრამ პასუხისმგებლობა შეგვიძლია უწოდო ამ ტიპის პასუხისმგებლობის გამოყენებას. იგივე ვთქვათ, სასჯელის ინდივიდუალიზაციის პრინციპი, რომელიც სამართლის ფუძემდებლური პრინციპია, ერთ-ერთი სწორედ ამას ეფუძნება, რომ პიროვნების ერთი ინდივიდი შეფასდეს როგორია და იმის მიხედვით დაინიშნოს სასჯელი, მაგრამ თუ კი მოცემულობა ამ ერთი ინდივიდის შეფასებისა და მეორე ინდივიდის შეფასებისა იქნება თანასწორი, ბუნებრივია სასჯელი მათთან მიმართებაში უნდა იქნეს გამოყენებული თანასწორად. მაგრამ არის ესეთი რაღაც, ახლა რატომ ჩაიწერა ამ რატომ უნდა იყოს მაგალითად თანასწორი? რაში გვჭირდება თანასწორობა? ეს არის საკითხი, რომელიც თანსდევს, ესე ვთქვათ, ეს თავარი ღერძი, რასაც მიყვება სამართალიან თანასწორობის დამკვიდრების, მაგრამ ჩვენ დღეს უნდა შევეხოთ ესეთ საკითხს ფაქტობრივად რაში გვჭირდება ამ თანასწორობის მიღწევა, ხო? ერთი არის, რომ ესე ვთქვათ, წერტ რომ თანასწორობა იყოს უნდაყოფილი და მეორეა რაში გვჭირდება. რა მოაქვს მას ჩვენთვის? ხომ არა გაქვს რაიმე კარგი ვერსიები? რატო გვჭირდება თანასწორობა მაგალითად, ესე რომ დავსვათ კითხვა. ყველა ადამიანის თანასწორობა რაში გვჭირდება? უკვე შეგვაკონდეს რომელიმე. და რო კონდეს? აი მო ჩვენი ხო. რომელი? იმ ადამიანის თანასწორობა. იმასაა, ეს ეკრანო ოპერატორს. ხო, თაცაკი მომდი ხელით რომ ერთად არის ეს. რო თქვა რა ვთქვი ახლა ეს? ანუ არაფერი, უბრალოდ ის, რომ თუ არ იქნება თანასწორობა, ანუ ის კატეგორია თუ ის ადამიანი, რომელსაც პრივილეგიები აქვს, მოლოდ არ ჩაგრავენ და შეიძლება, ანუ მათი ინტერესები დაარღვიონ, ისეც არ აქვს პრივილეგია. კეთილი. იმის რა თქმა უნდა განსხვავებული თქვა. ანუ თითოეული ინდივიდის პოტენციალის ხოლმე გამჩენის საშუალება მოიყოს. ბრატო, თითოეულ ადამიანს უკვე ის საშუალება, რომ ამბობენ შეიძლება თავისი წვლილი და შეიძლება მაქსიმალურად აღჩევზო. ხო, აი ნახეთ, კითხვით და ანუ ვეთახმები ერთნაირი საბაზისო პირობების შექმნის მიზნით და შემდგომში ნიჭის მიხედვით ადამიანებს ამ განვითარებას. ჩვენ როცა ვამბობთ, რომ მე კითხვა დავწესე, რაში გვჭირდება ჩვენ ამ საზოგადოებას, სოციუმს რაში გვჭირდება თანასწორობა? ხო, ეს არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ შეგვიძლია თამამა თქვა და მისმება ჩვენგანმა, რომ მე რა არ იქნება თანასწორობა. ხო რა ვიცი, მე რა არ იქნება თანასწორობა. არც არაფერი, მე ჩემთავს მაინც გავაკეთებ რეალიზებას, ვინც ძდებოდ მდგავარ სხვებზე, ხო? მე მომცმა რეალიზაციის საშუალება. მაგრამ საბოლოო ჯამში ამ ზარალდები მეც. იმიტომ რომ წარმოიდგინეთ ახლა თქვენ ამ მთელი კაცობრიობის ისტორიას თვალი გადავალოთ. იარა ვარ ისტორიკოსი, მაგრამ რაღაცები შეგვიძლია გავხსენოთ, ხო, ფაქტები, რომლებიც ზოგადი განათლების ფარგლებში ყველა ჩვენგანს ალბათ ავეზოზე გვისწავლია, არ შეგვიძლია ძაგი კითხავს. წარმოვიდგინოთ ახლა, რომ თქვათ, რომ მე ვთვლი, რომ არ უნდა ემღერა მაგალითად რომელიმე შავკანიანი მომღერალი, ალბათ ჯეიმს ბრაუნი მაგალითად, ხო? ან თქვათ, რომ არ უნდა ემღერა სეზარია ევორას. ბევრ შეგვიძლია გავხსნათ ისეთი ცნობილი მომღერალი. არ უნდა ემღერა, თუ შავკანიანია და არ მინდა მისი სიმღერა. აი, არ უნდა მივცეთ უბრალოდ რომ იმღეროს, იმიტომ რომ შავკანიანია. აგარადა გავიხსენოთ, თქვათ, რომ ელტონ ჯონმა არ უნდა ემღეროს, იმიტომ ჰომოსექსუალია. ხო? არ უნდა ემღეროს. ა?
ხო, ფრედი მერკურის არ უნდა ემღერა მაგალითად, ხო, მთელი ეპოქა შეფა ფაქტობრივად 80-იანების ბოლოდან 80-იანების ბოლო 90-იანების დასაწყისამდე, ხოლო ასე ვთქვათ. ბევრი შევიძლია გავხსნათ, ესე დავყოთ რაღაც ნიშნები და ვთქვათ, რომ მათ ეს არ უნდა გაეკეთებინა. ხო, კულტურა შევეხე, ძალიან ისეთ მარტივი რაც შევინდა, ხო? შევიძლია ვთქვათ, რომელიმე წარმატებული, მაგალითად, კიურს არ უნდა მიცემოდა საშუალება გაეხლიჩა ეს ატომი, ესე ვთქვათ, მარია კიურს, იმიტომ ხალია და ხალის ახლა კუხნა, ხო, მაგალითად, ხო? დაუნდოდა ეგ ატომთან დასერჩოდა, ხო? რეზერფორმა რა თქმა უნდა, საკმარისი იყო, აღარ უნდა კიურის მეხობა. ანუ იდეაში ზოგადად თანასწორობაზე როცა საუბრობთ, ამ თანასწორობის დარღვევამ, ან ვიღაცების დაკნინებამ, მათი როლის შემცირებამ საზოგადოებაში მთლიანად თელ საზოგადოებას გვაზარალებს. ნახეთ, ახლა დავაკვირდეთ ჩვენ ერთ ესეთი რაღაცებს შევხედოთ. მოცემულობა რა გვაქვს და სად როგორი სიტუაცია, სადაც არის თანასწორობა დაცული, რა ტიპის საზოგადოებებია და რა ტიპის ეკონომიკური მდგომარეობაა მათ შორის და საზოგადოებები სადაც არ არის თანასწორობა დაცული და ეს პრობლემები დღეს არის გამოწვევის წინაშე. ევროპა სადაც ეს თანასწორობაზე განსაკუთრებული საქმე, ხო? აქცენტები გაკეთებული, განსაკუთრებით სხვა სხვა ქვეყნებში, ამერიკის შეერთებული შტატები ამ კუთხით შეიძლება იყოს უფრო ესე ვთქვათ, ნაკლები სტანდარტის მქონე, ესე ვთქვათ, ვიდრე ევროპა. იმიტომ რომ ამერიკის შეერთებული შტატები მაგალითად არიზონას შტატში ხო? სტანდარტი თუ დამოკიდებულია. აქ უფრო მეორჯენ და მეორცხენობა შორის. ხო, ეს პოლიტიკურ კულტურას თუ შევხედავთ, მეორჯენ მარცხენობა შეგვიძლია ესეც აღვიქვათ, მაგრამ თავად საზოგადოებას, ანუ სახელმწიფოს არ აქვს სტანდარტი მოდენა დაწესებული როგორც ევროპის ქვეყნებს. მაგალითად, იმდენად მთხრდება ევროპა უცხოესობების ინტერესებს, რომ სიძულვილის ენასაც კი დაჯერდათ ხდის, ხო? რასაც ამერიკა არაკეთებს და მისთვის გამოხატვის თავისუფლება უფრო ღირებულია. პირველივე შესწორება, რომელიც ჩვენ ახსენებთ, ხო, წინა შეხვედრაზე 1789 წელს შეიძლება სწორედ გამოხატვის თავისუფლებას ეხებოდა. ანუ სა კონფლიქტში შედის 2-3 ინტერესი ერთმანეთთან. ევროპა თუ აქცენტს აკეთებს, რომ ეს თანასწორობა იყოს მისთვის უზრუნველყოფილი და ეს არ მნიშვნელოვანი, ამერიკა შეება გამოხატვის თავისუფლება დაიჭიროს ეს ადგილი. ამაში უფრო ფსიქოლოგიური ასპექტებიც არის. ისტორიული განვითარება, გამოწვევები, პრობლემები, ამერიკაში ეს პრობლემები შედარებით შეება ნაკლები ჰქონდათ და რო გადაალახეს რაღაცეებზე, ინდუსტრიის ხვა არ მოყოლია, ვიდრე ევროპა, ხო, ხა ჰიტლერის რეჟიმი იყო. ანუ იქ უფრო თავისუფლება იყო უფრო. ანუ მოდი ესე აქ თანასწორობა. არა, იქ უფრო. მოდი მაგათაც ავიღოთ ესეთი რამ. ამერიკის შეერთებულ შტატებში 50-იანი წლების ბოლომდე სეგრეგაცია ხდებოდა ადამიანების კანცფერის გამოგხსენებად და ამ ადამიანებს ეგრძალებოდათ, ეზღუდებოდათ კანცფერის გამო საუბარი მაქვს ძირითადად შავკანიან მოქალაქეებზე ამერიკის შეერთებულ შტატებში. ვთქვათ, თოთ ავტობუსში იმყოფებოდა თეთკანიანი მოქალაქე, შავკანიანი ვალდებულიყო ამგარიყო და ადგილი დაეთმო თეთკანიანისათვის. არქო ეხელსაბანები გინახავთ ალბათ, ცნობილი ფოტოები არის ინტერნეტში, რა შეხვდებოდით ისეც, სადაც სასაკე იყო შექმნილი ხელსაბანები შავკანიანებისა და თეთკანიანებისათვის, ხო? ეს იყო რაღაც გამომხატველი იმისა, რომ ჩვენ თანაწორი არა ვართ. ეხლა რო შეხედავთ იმ ხელსაბანს, მიხვდებით, რატომ არ უკავთ თანაწორები. ხო, ერთი სხვა გვარი იყო, მეორე სხვა გვარი იყო, ერთი მაღალხარისხიანი იყო, უფრო სუფთა იყო, მეორე ბენზური და ცალკე მდგომარე. ამიტომ ეს დამოკიდებულება 60-იან წლებამდე არსებობდა ამერიკის შეერთებულ შტატებში. ჩვენ რა უნდა ჩავთვალოთ, რომ ეს რაღაც ხალხი ტოლერანტობამდე ან დისკრიმინაციის თანასწორობის უფლებამდე ნებაყოფლობით მიდის. ესე არ არის. ხალხს ხანდახან ჭირდება იძულება, რომ აქამდე მივიდეს. და სწორედ ესეთ რა მოხდა ამერიკის შეერთებულ შტატებში. ამერიკის უზენაესმა სასამართლომ მიიღო გადაწყვეტილება 1957 წელს, როგორც მახსოვს, რომლის მიხედვითაც შავკანიან მოსწავლეებს დართო უფლება ესწავლათ თეთკანიანთა სკოლაში. ცალსაკე სკოლები არსებობდა. Ну, რა თქმა უნდა, ამერიკის სახელმწიფო ვიცით, ფედერაციულია და შტატებს აქვს საკუთარი კანონმდებლობა, ისინი ცდილობენ, რომ საკუთარი ავტონომიურობა შეინარჩუნონ ხშირ შემთხვევაში, მაგრამ ფედერალური სასამართლოს გადაწყვეტება ყოველთვის სავალდებულოა. არკანზას შტატი არის ესეთი პატარა შტატი. მისმა გუბერნატორმა, პოლიციის შერიფმა, თუმცა სახელმწიფო ადმინისტრაციამ განაცხადა, რომ ჩვენ ამ გადაწყვეტებას არ ავასრულებთ. ჩვენ არ დაუშვებთ ჩვენ სკოლაში სწავლობდეს ჩვენი შვილების გვერდით ჩავკანიანი ბავშვები. და ეიზენჰაუერი იყო პრეზიდენტი მაშინ ამერიკის შეერთებულ შტატების, რომელმაც 1957 წელს ამ განცხადების შემდგომ ეროვნული გვარდია შეიყვანა მთელ შტატში, გადააყენა გუბერნატორი, გაათავისუფლა მთელი პოლიცია და რამოდენიმე თვის განმავლობაში, 6-7 თვის განმავლობაში ეროვნული გვარდია მართავდა მთელს არკანზას შტატს. დარგვია თუ არა მან კონსტიტუცია ამ დროს? მგონი კი. არა, გეტყვით. და რაც თავარი არის ის გოგონები, რომლებსაც 7-8 გოგონა იყო თავისუფლებისთვის და არ მასწავლებდნენ, ძირერაოდენობა იყო რამდენად, იძულებით მიიყვანეს სკოლაში
აი ძულებით რა წინამდებობის მიუხედავად მიიყვანე სკოლაში და ეხლა რა არკანზას შტატში იგივე კითხვა დასვა თქვენ შავკანებთან მიმართება შაბათ სასაცილო დარეყოფა არცეთ მოქალაქეთ არკანზას შტატის სკოლაში დიდ უმრავლესობას რომ აი შავკანიან და თეთკანიანის განსხვავება მაგრამ აღარ იქნება საუბარი ამიტომ რატომ დაარღვია თუ არა კონსტიტუცია რას გულისხმობთ ამერიკის უზენაეს სასამართლოს გადაწყვეტილება ყველა შტატისთვის სავალდებულოა შესასრულებლად და როცა არაღასულა გუბერნატორმა და არაღასულა შერიფმა სახელმწიფო ჩარია ფედერალური ჩარევა განახორციელა შტატში არ ვიცი ხარ რა კითხვით სვამთ ამ კითხვას ვერ მიხვდი თვითონ კონტექსტს ანუ რო შეიძლება შტატის კომპეტენციაში ხო შტატს ვალდებულება აქვს ფედერალური სასამართლოს გადაწყვეტილება შეასრულოს ამიტომ ეს იყო კარგი გამოხატულება იმისა როცა სახელმწიფოს ხანდახან უწევს ამ პრინციპის განსახორციელებლად კინოული ნაბიჯების გადადგმა ჩვენ რო წარმოვიდგინოთ ახლა საქართველოს რაღაცა ამ ეტაპზე მსგავსი რამ ვინმე გაბედოს საუბარი მაქვს სასამართლო გადაწყვეტილების ასასრულებლად ვინმე ჯარი გამოიყვანოს ალბათ რა მოხდება დაახლოებით წარმოგიდგენთ. ანუ გამოწვევები არანაკლებ ტკინეული იყო ამერიკაში იმ პერიოდში ვიდრე საქართველოში ხარ. თქვენ წარმოიდგინეთ ჩვენთან დეკლარირებული გვაქვს ყოველას თანასწორობა და ფაქტობრივად გვაქვს პრობლემა მიღწევით და ამერიკის შეერთებულ შტატებში ამ პერიოდში არ იყო დეკლარირებული ყოველას თანასწორობა, უბრალოდ იმ მომენტში მოხდა დეკლარირება და ამას გადაუპირისპირდა საზოგადოება უმრავლესობა საზოგადოების, ხო თეთკანიანები ფაქტობრივად, რომლებიც უმრავლესობას წარმოადგენენ არგანზას შტატში განსაკუთრებით. ეხლა ჩვენი კონსტიტუცია პირველ თავს თუ ჩვენ გადავხედავთ, სადაც ზოგადად კონსტიტუციის პრინციპები ამოცემული, იქ თქვენ ვერ აღმოაჩენთ თანასწორობის უფლებასთან დაკავშირებით რაიმე, ესე ვთქვათ, ცალკე მდგომ ჩანაწერს. ჩვენ გვაქვს ჩანაწერები, რომლიდანაც შეიძლება რაღაც მცირედი შინაარსები გამოვიტანოთ და რომელიც მასში იყოს ან კავშირში იყოს თანასწორობასთან, მაგალითად ჩვენ მოგვიწევს ერთ-ერთ შეხვედრაზე საუბარი სეკულარიზმზე, ლაიკურ სახელმწიფოზე, როგორც სახელმწიფოს მართვის პრინციპზე, ესეც პრინციპია ერთ-ერთი ჩვენი სამოქალაქო სახელმწიფო, ესეც ვარაუდობთ ხოლმე, და ეს განსხვავდება კლერიკალური და თეოკრატიული სახელმწიფოებისაგან და ეს პირდაპირ მასში ადამიანის უფლებებთან, მაგრამ სანამ ამაზე არსებითად გადავალთ და გამარჩევალთ შინაარსში თქვათ და ღმა ჩავაანალიზებთ ხო როგორ ჩვენი ექსპრემიერი იყო და მანამდე შეგვიძლია ვახსენოთ რომ სეკულარიზმის პრინციპი სწორედ თანასწორობის პრინციპის ერთ-ერთი შემადგენელი კომპონენტი შესაძლებელია იყოს ოშაში მასთან აშკარა კავშირშია ხო ანუ რას ნიშნავს რომ სახელმწიფო ხელისუფლების მართვა უნდა ხორციელდებოდეს რელიგიური გავლენებისაგან თავისუფლად. ეს არის გარანტია იმისა, რომ თითოეული მოქალაქე, რომელსაც აქვს განსხვავებული რწმენა უმრავლესობისგან, იქნება მაქსიმალურად დაცული. რომ ყველა სახელმწიფო, სადაც რომელიმე ხელისუფალს, ხელისუფალზე გავლენას იპოვებს რომელიმე რელიგიური ორგანიზაცია, რელიგიური დაჯგუფება, შემდგომ აღმოჩნდება ხოლმე ბურუსით მოცულ გაურკვევლობაში, საიდანაც გამოსავალი ძალიან ჭირს ხოლმე შემდგომ, იმიტომ რომ ადამიანებს რაც უფრო კეტავს სიბნელეში, მათი თვალი ეჩვევა სიბნელეში ხედვას, ანუ თვალში ხო კოლბები და ჩხირები გვაქვს, ხო ესე არის. და ეს რაც უფრო მეტი ჩხირი, რომელიც ღამე ხედავს ადამიანი დიდი ხანი აქტივა, ეს ნახავს რომ გაიგებენ კარებს სიბნელეში ხო ტკივა თვალები რა, ტკივილს განიცდიან. თქვენ კიდევაც რაღაც ფაქტი. კი, ანუ მიუხედავად ამისა, ფინეთში მაგალითად ეკლესია აქვს ოფიციალური როლი, მაგრამ ეგეც რაღაცა აქვს. ბრიტანეთში ანგლიკანური ეკლესია წარმოადგენს სახელმწიფო რელიგიას. და როდესაც მე არ ვამბობ, რომ ჩვენ ერთმანეთზე უნდა გამიჯოთ სეკულარიზმი და რელიგიის გავლენა სახელმწიფოს, ანუ სახელმწიფო რელიგია და რელიგიის გავლენა სახელმწიფო ხელისუფლებაზე, ეს ორი სხვადასხვა კომპონენტია. ის რომ სახელმწიფო რელიგია შესაძლებელია კონდეს გამოცხადებული რომელიმე რელიგია და ისტორიულად ესე მოყვება, ეს არნიშნავს ავტომატურად იმას, რომ შენი სახელმწიფო სეკულარული არ არის. მაგრამ ბრიტანეთში მეგონიცოთ თავისებური მაგალითი ქენაული, რომ დედოფალი ასევე არის ეკლესიის ლიდერი. დედოფალი იჩნევა. მაგასაო სახელმწიფო რელიგიად თვალიდოქვი, ხო? დედოფალი წარმოადგენს ეკლესიის ხელმძღვანელს, ან მონარქი წარმოადგენს ინგლისში ეკლესიის ხელმძღვანელს, მაგრამ ჩვენ უნდა გავუთვალოთ კონტექსტი და როლი ანგლიკანური ეკლესიის ინგლისში. მაგალითად, როდესაც 4-5 წლის წინ და 7 წლის წინ, 6 წლის წინ დადგა საკითხი ანგლიკანური ეკლესიის გამოცალკავების ხელისუფლებისგან იყო ესეც აქვს დადგა, ან გაყოფილი იყო ხელისუფლებად ანგლიკანური ეკლესია. პირველი ვინც გააპროტესტა ეს არისო ანგლიკანური ეკლესია. ანგლიკანური ეკლესია საერთოდ აპროტესტებდა, ეს იყო მუსლიმური თემი მაგალითად და სხვა უმცირესობების სექტები, როგორც ინგლისში უწოდებენ მათ, იმიტომ რომ მათ ისინი თვლიან, რომ ანგლიკანური ეკლესია მათი დამოუკიდებლობის გარანტიც. ან გაჩნია რა კონტექსტი გაკითხა. საბერძნეთში მაგალითად, სადაც სახელმწიფო რელიგია მართლმადიდებლობა, ორთოდოქსობა, ის სხვა გამოწვევა გაკი, ეკლესია არის თავად უკვე შეწუხებული სახელმწიფო ჩარევით მაწაკნეებში. ასე რომ ეს ყველა სახელმწიფოს თავისი პრობლემაა გამოთქმით. მაგრამ ყველაზე სწორი ალბათ ხა თუ ჩვენ შევხედავთ
გამოცდილებას არის ის მოდელი, რომელიც თქვა არის ამერიკის შეერთებულ შტატებში, ხო? კი, სრული დამოუკიდებლობა ეკლესიასა და სახელმწიფო შორის და ეს ჯონ ლოკმა, როცა ეს თეორია ჩამოაყალიბა გამოცალკავების საერო და სასულიერო ხელისუფლების, ანუ საფრანგეთის მონარქი პირობითად უნდა იყოს კათოლიკეს და უგენოტის ყველას მონარქ, ყველას მეფე უნდა იყოს. მეფე მას დაიჯერეს, ეს ამიტომ რომ სწორია, იმიტომ რომ უნდა კონდეს ყველას განცდა იმისა, რომ მისი ხელისუფალი მისი ხელისუფალიც არის და არა მისი განსხვავებული ხელისუფალია. ამიტომ სეკულარიზმის პრინციპი, როგორც ესეც, მე ცალკე ამაზე კიდე ჩვენ ვიმსჯელებთ და ამ ჩვენში დავუშვათ პრეზიდენტი ხო არის ოფიციალური პირი. თუ ეს წრება კონკრეტულ რაღაც ორგანიზებას ხო, რიტუალს, ერთი ეკლესიის, ეს შეგვიძლია გამიხოთ როგორც მაგალითი. არა, იმიტომ რომ ახალ უნდა გავყოჩენ ორი რამ, ერთი ისტორიული კავშირები რელიგიებსა და სახელმწიფოებს შორის, იმიტომ რომ მაგათაც ბიბლიაზე დაფიცების რიტუალი, რომელსაც ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი ასრულებს. ჩემთვის აბსოლუტურად გასაგებია, მიუხედავად იმისა, რომ შესაძლებელია პრეზიდენტი საერთოდ არ იყოს ქრისტიანი. ეს რიტუალი და რიტუალიზმი ზოგადად მე გითხარით და სიმბოლიზმი სამართალსაც ახასიათებს. მაგრამ როდესაც ჩვენს კონსტიტუციაში, საქართველოს კონსტიტუციაში არ გიწერია, რომ ბიბლიაზე უნდა დაიფიცოს და ხაც ვერ უტეხავს ვიღაცას და ამიტომ იფიცებს, ეს უკვე სასაცილოა. აი მე ბოლო ინაუგურაციის ცერემონიას გულისხმობ, გულწრფელად არ მახსოვს როგორ იყო წინაზე არ მიმიქცევა შეიძლება ყურადღება. ამოთ ბიბლიაი და ზამოთ კონსტიტუცია. კონსტიტუცია იდოზევიდან, მაგრამ ესე იგი ბიბლია არც უნდა თან გამოჩენილიყო და თან უნდა ბიბლიაზე დაიფიცებინა. ანუ კონტექსტი ეს იყო. შენ თუ კი გავალდებულებ შენი კანონმდებლობა რომ ფიცი დადო ბიბლიაზე, მე მესმის რომ შენ ესე უნდა გააკეთო. რამდენად სწორია, გამართლებულია 21 საუკუნეში. სადგარი ხო უბრალოდ კონსტიტუცია ეს ის. მაგრამ რა შეიძლება ეხა როცა შენ არავინ არ გავალდებულებს ამას, ამის გაკეთება ცოტა სასაცილოა. პროცედურა არ არის გასაგები. არ ჩვენთან ფიცები კონსტიტუციაზე. ესეა წერია კონსტიტუცია. შენ კონსტიტუციაზე უნდა დაიფიცო. მიუტანა კონსტიტუცია საქართველოს პარლამენტ. ბატონო ბაბუაშვილი კონსტიტუცია გაიხარე უთხა პრეზიდენტმა, ეს ძალიან სიმბოლურ გაიხარე არის საოცარი. ხარ მიროთ. გაიხარეს ერო. არა, გიორგის ამბელი შეხვდა ხო გაიხარეს. არა, რა ცოტა ისეთი რა ცერემონია მიდის სახელმწიფო კონსტიტუცია ბუავ და გაიხარე რა. გაიხარე და არა გაიხარე ხო. მაგრამ არა უშავს. მოკეთა ეს პიცი სტადიონი, საჩვენო პიცი თავად არის საკამათო საკითხი. რამდენად არის ხა რა ხათი მინდა და არ გაცილ საუბარს აშკარად და სანდრო ხო? ალექსანდრე. კი, საერთოდ. ელოტული. ბოდიშ გებოდი. ახო, კარგი. აი, თორე არ დაკვარგოთ აზრი. აა, პიცის დადება ხათაშორს ამკუთხე ძალიან საინტერესო საკითხია, იცი? იმიტომ რომ ჩვენ მაგალითად გვაქვს განცდა, რომ აი პიცის დადება არის ქრისტიანული რაღაც აქციელი ხო, როცა დავიფიცებ ესეს. ამულში ახალი აღთქმის მიხედვით პიცის დადება საერთოდ არ შეიძლება რა. გამიერ მათ ეს ახარებაში მოხდა თავი არ უკეთ მახსოვს. ხოზე თქვი ხო და არადეთქი ამათო არ შეგიძლია ერთი ღერით მაშინ გააზნო ისე ჩამოაგდო და რაღაც ეს ხო ქრისტიანობს. ანუ თავად ქრისტიანულათაც კი პიცის დადება არ არის, მაგრამ ის ხო სამართალში შემოჩენილი სულ მოდიოდა. ამ პიცს აქ სიმბოლური ხასიათი ხდება და არანაირი სამართლებრივი ძნება მას აღარ გააჩნია, ხო? პიცის გატეხისთვის პასუხს არ აგებ, მაგრამ სუჩვენებისთვის პასუხს აგებ, ამ ეგარ. ამიტომ ხა როცა ამ თანასწორობის უფლებასთან კონტექსტში ძალიან წავედი მისკენ, სეკულარიზმისკენ და დღევანდელი თემა არ არის, მაგრამ არა მაინც მინდა ვთქვა, რომ ის რომ სახელმწიფო უნდა იყოს თავისუფალ რელიგიური გავლენებისგან კავშირში არის თანასწორობის უფლებასთან, იმიტომ რომ ყველა მოქალაქეს უნდა ქონდეს განცდა, რომ ის საკუთარი წმენის თავისუფლების განხორციელებისას არის ამის მიუხედავად არის თანასწორი ყველა დანარჩენი. საქართველოს ამგვარი პრობლემები გვაქვს და ამ პრობლემებზე ცოტა ხანში ჩვენ აუცილებლად ვისაუბრებთ. მეორე მუხლი ახლა მე-14 მუხლთან მიმართებაში კონსტიტუციაზე ვლაპარაკობთ პირველ თავზე. პირველ თავში გვაქვს მე-7 მუხლი მაგალითად, რომელიც ამბობს, რომ სახელმწიფო ცნობს და იცავს ადამიანის უფლებებსა და თავისუფლებებს, როგორც წარმოადგენს და უზენაეს ღირებულებებს. სახელმწიფო და ხალხი შეზღუდული არიან ამ უფლებებითა და თავისუფლებებით, როგორც უშუალოდ მოქმედი სამართლით. ეს პრინციპი მე მგონი წინა შეხვედრაზე ვთქვი თქვენთან საუბარში, როგორც მახსოვს, ეს არის პრინციპი, რომელსაც ადამიანთა ნაწილი კონსტიტუციის 2-3-საც უწოდებსო, იმიტომ რომ თავის ბუნებით გვეუბნება, რომ სამართალი ვით მოქმედებს ადამიანის უფლებების მიმხედავად იმისა, ის არის თუ არა სადმე გაწერილი, როგორც ის წარვალი და უზენაესი ღირებულებები. მაგრამ აქვე საუბარია იმაზე, როცა ჩვენ საუბრობთ როგორც ადამიანის უფლებებზე, საყოველთაოდ აღიარებულ ადამიანის უფლებებზე, თავისუფლებებზე, აქ აუცილებლად გულისხმება სწორედ თანასწორობის უფლებაც, იმიტომ ეს არის საყოველთაოდ აღიარებული
უფლება და თავისუფლება, ხო? ასევე კონსტიტუციას სხვა შორის ძალიან საინტერესო ამბავი დაემართა კონსტიტუციას 2010 წელს. როდესაც საქართველოს საკონსტიტუციო სპეციალური კომისია, რომელსაც უნდა გადაესინჯა ჩვენი კონსტიტუცია, ხო და გარკვეული ცვლილებები შევიდა გახსოვთ, მათ შორის ცვლილებები შეეხება მართვა-გამგეობის სისტემას, იმიტომ ნახევრად საპრეზიდენტო რესპუბლიკიდან შერეული მოდელიდან, რომელიც მე თუ ვკითხავ თავისი ბუნებით იმაზე ძლიერი საპრეზიდენტო იყო, ვიდრე მანამდე ჰქონდა, იმიტომ რომ ფაქტობრივად ვალდებულებები მოაშორეს პრეზიდენტის უფლებები დაუძლეს. გადავედით საპარლამენტო მოდელზე ფაქტობრივად, ხო? და ამ ცვლილებებთან ერთად ცვლილება შეეხო კონსტიტუციის პრეამბულას. მე თქვენთან პრეამბულას წერა შეხვედრაზე გამიმოვიხილე და წერია ესეთი რამ, რა გვეწერა და რა წერია. ეხლა ეწყება ჩვენ საქართველოს მოქალაქეები, მაგრამ ეწყება საქართველოს მოქალაქეები, რომელთა უფლებება, დამოუკიდებელი დემოკრატიული საზოგადოებრივი წესრიგება, ეკონომიკური თავისუფლება, სოციალური და სამართლებრივი სახელმწიფო, უზრუნველყოთ ადამიანის საყოველთაოდ აღიარებული უფლებანი და თავისუფლებანი, გარანტირდეს სხვა ხალხთა ფრიგენი ურთიერთობა და რაღაცა რაღაცა, მე ვეხმობით რა საქართველოს სახელმწიფოებრიობის მრავალსაუკუნოვან ტრადიციებსა და 1931 წლის კონსტიტუციის ძირითად პრინციპებს. ესე წერა ძველ რედაქციაში. ნახეთ, იქე წერა ძირითადი პრინციპები და ახალში ჩაიწერა ისტორიულ სამართლებრივ მემკვიდრეობას. 1930 წლის კონსტიტუციის ისტორიულ სამართლებრივ მემკვიდრეობას. ორი განსხვავებული რამია და შემდგომ, ბატონო, მემკვიდრეობა ორი დღე მოხდა. ისტორიულ სამართლებრივ მემკვიდრეობაში გულისხმობა ღირებულებითი წესრიგი, რომელსაც თავაზობთ. და მეორე საკითხი, ვაცხადებთ ამ კონსტიტუციას ეწერა. ჩამოთეს ღვთისა და ქვეყნის წინაშე ვაცხადებთ ამ კონსტიტუციას. ეხლა თვითონ გაიცნო ზოგადად ეს მიღებულია პირველი მეორე თაობის კონსტიტუციებში ეს ღვთის ხსენება მიღებულია ისტორიულად რადგან უძერს კონსტიტუცია მე და არახსენებდა ჩვენი მაგრამ ისინი სოციალ-დემოკრატები აბა ისინი არ ჩაწერეს და კონსტიტუცია თავისი ბუნებით მე აიცი არ შემიძლია მივითითო ამ თერატესაც პარტივად არის თუ კი არ წაგიკითხავთ ჯერ თუ უკვე წაიკითხეთ და ისწავლეთ კონსტიტუციურ სამართალს შეგვა ათიურისტები ზანდებით აღარ შეგაწუხებთ. თავად ეს კონსტიტუცია თავისი ბუნებით იყო ძალიან ბევრ ნოუ-ჰაუს მატარებელი და ადამიანის უფლებათა კუთხით იყო გაცილებით მაღალი სტანდარტის დამაწესებელი თუნდაც ჩვენ გეოდელი კონსტიტუცია. ანუ ძალიან მაღალი იყო. იცით რატომ? იმიტომ რომ კონსტიტუცია ფაქტობრივად ვერ იმუშავებდა რა. კონსტიტუცია მიიღეს, მე ვიცახდი გემზე თქო, მაგრამ აღნიშნავთ თან გემზე არ ყოფილა მიღებული. სავარაუდოდ ბათუმში მიიღეს. იმიტომ რომ მის ნაბეჭდი ვერსია, რომელიც შემონახულია, ან დაიბეჭდა ბათუმში სტამბაში, სანამ წავიდოდნენ, არის ეს კონსტიტუცია, ხვიმგია იყო ეს მოქალაქე გვარაცხოთა შორის, რომელსაც ჰქონდა სტამბა ბათუმში და რაღაც გმირობის ტოლფასი იყო მისი საქციელი, თუ კი ჩვენ შეგვიძლია ვილაპარაკოთ გმირებზე ექვთიმეზე მაგალითად, შეგვიძლია ვილაპარაკოთ ხვიმგიაზე, რომელიც იცოდა, რომ ხუთ დღეში, სამ დღეში მასთან შევიდოდა ოკუპანტი რუსის წითელი არმია, სტამბასაც დახურავდნენ, სავარაუდოდ ამის გამო ის იცოდა, რეპრესიას მოუწევდა, სავარაუდოდ ეს იცოდა, მაგრამ მიუხედავად ამისა, უფასოდ აიღო წვეთი და დაბიჭდა საქართველოს უდარეთის კონსტიტუცია და ამით შემოგვინახა ეს დოკუმენტი. თორე რა სახით დარჩებოდა, საერთოდ დარჩებოდა თუ არა, ეგეც არის. ამიტომ ჩარშან წინ ფანტაშორის მოძებნა სამხინგია სახლი სადაც იყო ბათუმში და გასკვლის ბრაც გააკეთეს რომ აქ ცხოვრობდა ეს ბატონი ხინგია რომელსაც დაბეჭდა მის სტამბაში საქართველოს კონსტიტუცია. ამიტომ მაგათად იგივე როცა ჩვენ სეკულარიზმი წეხავ ახსენე 1930 წლის კონსტიტუცია პირდაპირ კრძალავს ნებისმიერი რელიგიური საქმიანობის დაფინანსებას. რა ჩვენ კონსტიტუციაში დღეს პირდაპირ არ მიწერია. ჩვენს კონსტიტუციასა ძალიან საინტერესო ისტორია აქვს 95 წლისაც მაგუთით იმიტომ რომ როცა მიიღეს კონსტიტუცია ბევრად უფრო ნეიტრალური იყო რელიგიური თვალსაზრისით ვიდრე დღეს არის. ანუ უკან წავიდა სახელმწიფო დეგრადაცია. ჰა? დეგრადაცია. იცი რა ხო ხმა, ვიღაცა შეიძლება დეგრადაცია იყოს, ვიღაცის პროგრესი იყოს, არ ვიცი. ჩემთვის პირადად თვლი რომ რა თქო დამოუკიდებელია ეკლესია და სახელმწიფო ორივეთვის გაცილებით უკეთესია. ეკლესიისთვისაც და სახელმწიფოსთვისაც. როგორც ეს იყო პირიქით მიდის ანუ სოფიო პრაქტიკა. ოღონდ არ არის. ირანი არ არის მაგალითად. ა ნუ ირანს აღგულის. არ თუთეთი აღარ მიდის. არ სამეცი. საბედი პირიქით. როგორც წესი ზოგადად. ანუ განსაკუთრებისკენ? ალახეთ არ გამემების სპეციალური სტატუსი? გეტყვით, გამემების შეცილებისკენ. საბერძნეთში ისტორიულად სულ იყო სახელმწიფო რელიგია, სულ ახალმწიფო საბერძნეთს არ გულის ხოლმეპრივია. ხო, არ გულის ხო იმას, რომ საბერძნეთში სახელმწიფო რელიგია ქრისტიანობა იყო მართლმადიდებლობა. მაგრამ აი მაგალითად მე შემიძლია გავხსენო ერთ-ერთი ესე ძალიან საინტერესო საქმე იყო, საბერძნეთში იგზალებოდა პროზელიტიზმი. ზოგადად რელიგიური ქადაგება ქუჩაში, სახლში მიკითხვა, ხო?
რაც თქვა საქართველოსში გავრცელებული პრაქტიკა, იგზალებოდა. და იყო ესეთი ოჯახი, კოკინაკისები, ცოლქმარნი, რომლებიც იყვნენ იეჰოვას მოწმეები და საკუთარი ასე ვთქვათ, ამფლები განსახორციელებლად მიადგნენ ერთ-ერთ ოჯახს, სადაც დააკაკუნეს კარზე დასვეს კითხვა, უნდა და თუ არა საუბრად ჩიყვა, უნდა ჩაშმარიტი მოეწე კი ბატონო. და მოქალაქე ქალბატონი, რომელიც ახლა ხდა, უთხრა კი ბატონო მოგზავნით. Ну саубаре дайцо დაახლოებით 1 საათი გაგძლდა ძალიან დიდ როდიშიფტი. თუკი სასაუბრო გაქვს, გამძანდით და შემოგძანდით. გულწრფელად გეუბნებ ყოველგვარ წყლის გარეშე. მოთხმა ხელს მიშლის. დაბძენ დაიწყეს საუბარი სახლში და 1 საათის დიალოგი შემდგომ ყოველ გაისმა კარზე დაგაკუნების ხმა. გაღო ხაბატონა ხმა და დაბუნა მის მეუღლე, რომელიც აღმოჩნდა მართლმადიდებელი მგდელი. ну это храм хотелось დაახლოებით წარმოგიდგენია. თუ ვერ წარმოგიდგენთ, გეტყვით, ბატონი კოკინაკისი წემეს. გამოიძახეს პოლიცია, პოლიციამ დააკავა ორივე პროზელიტიზმის გამო და პროზელიტიზმი იყო აგრძავებული საბედნიეროში. კი ბატონო, 90-იან წლებში. და ბატონი კოკინაკის ერთი წელი მიწეს ციხე, ხოლო ქალბატონი ჯარმის საფუძვლზე გაათავისუფლეს. ხალხი ქალბატონი. რა რაღაც ის. 90-იან. ხო, მოკლედ ამის შემდეგ გაასაჩივრა ამ ადამიანებმა ევროსასამართლოში. და თქოს რომ პროზელიტიზმი, ანუ ვითადაგოს საკუთარი რელიგია არის ჩემი ძმების თავისუფლების შემადგენელი ნაწილი. და ევროსასამართლოში მოიგეს ეს საქმე. და ევროსასამართლომ თქვა რომ არსებობს ორი სახის პროზელიტიზმი ზოგადად. არსებობს შავი, ანუ ბოლოტი პროზელიტიზმი და თეთრი, ანუ კეთილი პროზელიტიზმი. შავი პროზელიტიზმი ეს არის როდესაც ძმების გავრცელება ხდება მოსყიდვით ან იძულებით. აი მაგათ როცა მილიარმა დაგრა ყვერთი და თქვა რომ თელი საქართველოს ქრისტიანები უნდა გავხდეთ საქართველოს აღმოსავლეთ საქართველოს კონსტიტუციაში. აი ეს ყო ბოროტი პროზელიტიზმი. ნუ იმიტომ რომ არ მინდო დაგაცვალ მეფემ თქვა და უნდა გავხდე ეგაბავი. ანუ იძულებით გავცელდა რელიგია, ხო? მაგრამ აი შავი პროზელიტიზმი ასე არის მოსკიდა. მაგათ როგორ მოსკიდაზეა საუბარი ხა? მე რომ მოვიდეს მინდა და ხამს ხას 100 წელს გაძლევ და რელიგია შეიცვალე, ალბათ ვერ მოახერხებს ამას, ხო? მაგრამ კი ადამიანს ეუნება მაგათ ქუჩაში მყოფ შეერ ადამიანს ეუნები რომ იმ პირობით გააჭმოთ საქართველოს თუ ამ რელიგიას მიიღებ მაგალითად. ხო? აი ესე დამოკიდებულება, ან თავშესაფარში მიდიდეთ იმ პირობით, თუ კი კათოლიკე გახდები, ან მართლმადიდებელი გახდები, არა ფუძობა. აი ესეთი მიდგომა მიიჩნევა შავ პროზელიტიზმს. სასამართლომ თქვა, რომ ევროსასამართლო თეთრი პროზელიტიზმია, მისვლა, საუბარი ქუჩაში გადაგება, ეს თეთრი პროზელიტიზმია. სასამართლომ თქვა, რომ სახელმწიფოებს აქვს უფლება შეზღუდონ შავ პროზელიტიზმს. აქვს უფლება, უთქვამს, რომ სავალდებ შავ პროზელიტიზმი აკრძალულია. ამ შემთხვევაში საბედნიეროდ მოუწია გადახდება საკუთარი კანონმდებლობის და თეთრი პროზელიტიზმი აღარ არის დასჯადი საბედნიეროში. ანუ ნემნელა ამიტომ მოდის თქო მაგას გულისხმობ. ეს ტკივნეული პროცესია, მაგრამ გარდაუვალი პროცესია ხა. წარმოიდგინეთ ქრისტიანს რო ეთქვა ქრისტიანს რო არ ეკადაგა, როგორ გავცხადებოდა ქრისტიანობა, ხო? ან მუჰამედს რო არ ეკადაგა, როგორ გავცხადებოდა ისლამი. და ქადაგება თავად ეს პროზელიტიზმი არის რელიგიის თავისუფლების, წერის თავისუფლების შემადგენელი კომპონენტი. როდესაც ჩვენ ამ კუთხეს ავრობთ ზოგადად საკმაოდ დემოკრატიული სახელმწიფო, რომლებიც უფრო დემოკრატიულად ვითარდებიან, ნენელა უფრო და უფრო ცილდებიან ეკლესიას, ცილდებიან არა საზოგადოება, არა ეს იმას არჩევს, საზოგადოება ცილდება რაღაც თუნდაც ღმერთს ესე დავახვა ზოგადად, ხო? არა ეს იმას არჩევს. ეს ნიშნავს, რომ მიჯნა ხელისუფლებასა და ეკლესიას შორის უფრო ესეთია მყარია და მათ შორის საზღვარი უფრო ღმა. ჩვენთან სამწუხაროდ პროცესი პირიქით მიდის. რაცა უნდა გასაკვირი იყოს, ყველა თითქმის ყველა სახელმწიფოში, სადაც ეკლესია ნორმალურად ვითარდება, ეკლესია მიიღებს გამოცალკავების კი. იმიტომ რომ მას აუნდა სახელმწიფო რამინდად ერეოდეს მის საქმეში, ეს არის თავი. მანამ სულ სახელმწიფო ერეოდა. მაგრამ ჩვენთან პირიქით არის ეკლესია ცდილობს, რომ იქე წავიდეს, რომ სახელმწიფოს წაი სახელი ქონდეს, სახელმწიფოს და იყოს. აი სანჯარო სამართლებრივი პირი რელიგია ზოგადად ხა, ეს არის ხმა მართლმადიდებელი ეკლესიას. ყველას ვინც ცდილობს, რომ სანჯარო სამართლებრივი პირი იყოს ეკლესია სახელმწიფოში. არა ეკლესია საერთოდ ძალიან ინტიმური საკითხია, ჩემი და ღმერთის ურთიერთობა რა, იურიდიული პირი რა, გადასახადი რა. აი ეგ არის მთელი პრობლემა ამ საკითხების. მაგრამ მოდი ახლა მოვბრუნდეთ მე-14 მუხთანისე და ეხლა ვერ ვაკეთე გასავალი და ამიტომ საკმაოდ ცელი შესავალები გამომიდა. მე-14 მუხმა მოგცა ნიშნები რა არის აკრძალული, რის გამო არის აკრძალული დისკრიმინაცია, მაგრამ სანამ ჩვენ ამ ნიშნებს გადავალთ, უნდა დავაკეთოთ ერთ საინტერესო დებულებას. ყველა ადამიანი დაბადებით თავისუფალია. ყველა ადამიანი დაბადებით თავისუფალია, თვითონ ეს მოცემულობა შინაარსი პირდაპირ დისკრიმინაციას არ ეხება, ხო? ეხება თითქოს და მონობის აკრძალვას. ხო, თავის შინაარსი ეგ არის, დაბადებით თავისუფლება, ისე რომ ადამიანი არ შეიძლება დაიბადოს არა თავისუფალი. ამავდროულად ჩვენ ამაში შეგვიძლია მოვიკითხოთ სამართალ სუბიექტობის კომპონენტიც.
რომ ეს ადამიანი თავისუფალ სუბიექტად, თავისუფალ არსებად იბადება, მას აქვს პარტნიორი როგორც სხვა საკანონმდებლო აქტებში, ან სხვა საერთაშორისო აქტებში ნახავთ, თქვა, სამართალ სუბიექტად ყოფნის უფლება, ესეც ცნება არსებობს, რომ კონდეს სახელი, გვარი, ინდივიდი იყოს და საკუთარი უფლებები და თავისუფლებები და ესე შემდგომ. ამის შემდგომ როგორც კი კონსტიტუცია გვეუბნება ადამიანთან, ეს რატო არის ხაც ჩაწერილი? როცა ეს კონსტიტუცია წერებოდა, ეს პრობლემა ამ კუთხით საქართველოში ალბათ ნაკლებად იდგა. მაგრამ ეს არის გადმოტანილი, გადმოწერილი სააციდან, კარგად ფორმულირებული სიტყვები, რომლებიც რა თქმა უნდა მოერგო ჩვენს კონსტიტუციას. კანონის წინაშე თანასწორია. კითხვა რას ნიშნავს კანონის წინაშე თანასწორობა? როგორ გვესმის ჩვენ ის, როგორც კანონი რასაც გვავალდებულებს ჩვენ თანასწორად უნდა შევასრულოთ, თუ კანონი უნდა იყოს ჩვენ წინაშე თანასწორი? მეორე. კანონი რა იყოს? ორივე რას? ორივე ადებულება ჩვენ არის. ერთი სახელმწიფოს წინ არის მიწეული, მეორე მოქალაქის წინაშე და ალბათ ორივე. ანუ გაიერთა ერთ-ერთი. მაგალითად შეკითხოს დაგისვამთ. ქალის საპენსიო ასაკი და მამაკაცის საპენსიო ასაკი რო განსხვავებულია. არის თუ არა კანონი ჩვენ წინაშე თანასწორი? არის. აბა მითხრათ რომ უნდა იყოსო? უნდა იყოს მე თუ არა? რა მიჩნევა გაუბრალოს? რა ლუქტურო გამჭო პენსიაზე მაგიტო? არავასები, კაცები. რა მოასწროს კარგად? რა მოასწროს? პენსიაში გროვება ხომ? სოთო დავიწყოთ. აა ეს შეიძლება პირიქით უკეთეს თანაბრობად ჩათვალოს, იმიტომ რომ პირიქით აკაც უფრო გვიანო შევე პენსიაზე. აი, უფრო უფრო კარგად გვიანო. რა არის? ანუ ამ შემთხვევაში უფრო ისევე როგორც არის ხან თანასწორ ყველა ადამიანს შეიძლება სამომავლო ბავშვი თუ ჩაიდეს განაშავოს 3 წლამდე ის არ იჯება. ხო, თოთხმეტა. ну, короче, если бы вот так это аналогиურად შეიძლება გავაკეთოთ ამ სიტუაციაში, ანუ კანონის გარჩევის თობა. აი, კითხოს დაგისვამ. ასაკი წერი აქვს. არა. ანუ, всё. მე მგონია, ის გამ უნდა იყოს, რაც ეს წერია. ანუ, აქ შეიძლება პირიქით ხალხსა და ისისთვის საუბარი. ანუ, აქ შეიძლება პირიქით ხალხსა და თვაზე გამახვილო ყურადღება, იმიტომ რომ ფიზიკურად ქალები უფრო ისეი რა ქვია, მათი სამუშა უფრო სწრაფად გვერდებიან და მამაკაცებს უფრო მეტის ატარა შეუძლიათ და ქალები რო კაცებს გაუთანაბროთო, მაშინო უფრო დავლა დავწერთ. ყველა სტატისტიკური მონაცემა. ბიუჯეტი არ ყოფნიდა და იმიტომ დააზიეს, მაგრამ თორე სხვა კი არა. საქართველოს მაგალითად, საქართველოსში იბადებიან უფრო მეტი, ან დაბადების მომენტში ვართ კაცები უფრო მეტი, 30 წასახში თანაბრებით, 50 წასახში ქალები ხართ გაცლებით მეტი და მე ეს ძელდება რა. ამიტომ ის რომ ხო, კი, მაგრამ მამაკაცების დიდი ნაწილი 50-55 ასაკში გულის დაავადებას და დაკავშირებული ალკოჰოლის მოხმარებასთან, მოწევასთან, ცხოვრების წესთან, მაგრამ სტრესთან, რომ გაგებს სტრესთან შეხვედრა კაცებს უბრალოდ შეიძლება თქვენ თავდატონებს და 90 ენებში გულწრფელ ბძახი თქვენ გადაარჩინეთ საქართველოს თორე აღარ ვიარსებებით. თქვენ რა ჩვენმა დიდებმა ესე ვთქვა, ხო? ან მამებს დეპრესია დაემართა, ჩავიდნენ სახლებში და სიგარეტი და დალეო, მე აღაფრი აღარ შეგ, ვერაფერს აღარ აკეთებდი და ეგრე იყო 90-იანების 92-დან 98-ამდე, სანამ ცოტა მე გულზე დაიწყეს მოსვლა რა, ეგრე იყო. ქალები მუშაობენ და ძირთა დოლას ისინი ქმნიდნენ. ამიტომ მე სხვა მაგალითი შემიძლია მოგვიყვანოთ, ეხა ეს პირობითად ხალი და კაცის თემა არ არის აქ რა. როცა განსხვავება ხდება, ადამიანების დაყოფა ხდება სხვადასხვა ნიშნით. ნიშას გააჩნია თუ ისეთი ნიშანია, რასაც არის სუბიექტური ამ აცარალის. თქვა თან აზრი რო არა, მაგალითად რო თქვა რომ შავკანიან შეუძლია უფრო მეტი მათემატიკური ამოცანის ამოხსნაზე თეთრკანიანს და ამიტომ იმათ უფრო დიდი ხანი გააკეთებს, რასაც თეთრკანიანს ეს ამ ეს ხომ არ არის დამოკიდებული კანის იმაზე, რა. ამ ისეთი განზე არის დამოკიდებული რა, მაგალითად გეტყვი, შავკანიანი უფრო ჩქარად არის უფრო თეთრკანიან და პირიქით თეთრკანიან უფრო ჩქარად ცურავს უფრო შავკანიანი. საერთოდ ჩამოყავს შავკანიანი. საერთოდ ამით ჩამოიყვანო, ანუ ზოგადად კანის სტრუქტურაზეა დამოკიდებული, სრულის დროს მაგალითად წინაღობას უქმნის კანი, შავკანიანი და თეთრკანიანი და იგივე იქნება ზუსტად. არ გაფასულზე არ გაფასულია მოცურავე ყოლა რომელი გინახავს ეს ჩემსავით მაგრამ სხვა რამის გულის ხო კანია თუ ისეთი რომ შეიძლება ამაც რაღაცნაირად მაგრამ ეს არ არის მასშტაბებთან არ არის კავშირში ანუ კანონის შეშთან რა შეიძლება ნიშნავს იმას რომ კანონში რა წერია ეს ყველაზე თანდაბოზო ანუ ყოველთვის წერია რომ მაგალითად ჩავკანიანი არ აკვირდება თეთკანიანს აქვს იქნება ეც ნამდვილად აი ნახეთ ამიტომ სწორედ ან მეორე რაც ამოვიკითხეთ ჩვენ ამ უხში, ხო ერთი კანონი წერს თანასწორობა, ფორმალურად ჩვენ კანახობს და გულიცხებს ვფიქრობთ რომ კანონში რა წერია, თანაბრად უნდა შევასრულოთ ყველა ჩვენგანი.
მაგრამ ხო, ამას გვაფიქრებდი, ხო, კანონის წინაშე თანაცოლნი ვართ მე და გიორგი, ხო, მგონი სახელში, ა? ალექსი გაცოდ. მე და ალექსი ვართ კანონის წინაშე თანაცოლი, ნიშნავს რომ მე და ალექსმა კანონი უნდა შევარკვიოთ თანაბრად, თუნდაც კანონი განსხვავებული ამას გვიდგენს. ამას გრამატიკულად ხო ესე ჩანს. მაგრამ სწორედ იმიტომ იქცა კონსტიტუციის მე-14 მუხლი პრინციპად კონსტიტუციის და არა მარტო უფლება, რომ მაშინ ჩვენ უნდა ამოვიკითხოთ არა მარტო ეს, არამედ რომ კანონით დიახ ჩვენს მიმართ თანაცოლი უნდა იყოს. ანუ ეს არის პრინციპი, რომლითაც სახელმწიფოს აქვს ვალდებულება კანონით დაწეროს იმდაგვარად, რომ ყველასთვის იყოს თანასწორი. რა თქმა უნდა, სახელმწიფო იტოვებს შესრულებას, ამ უფლებაში შეიტანოს გამონაკლისები, შეზღუდოს გარკვეულ შემთხვევებში ეს თანასწორობა, თუ კი ამას აქვს საკუთარი მოტივი, ამას აქვს საკუთარი არგუმენტაცია, ორი ტესტი გამოიყენება და ამაზე ცოტა ხნში ვისაუბრებ. ნიშნები, რომლებიც მოცემულია, მესამე საკითხი, რასაც მე ყურადღება მივაქციებ თქვენ დამოკიდებაში, და აღმოაჩენთ რომ ეს ნიშნები არის ამოწურავი. მაგრამ გრამატიკულად თავდება და წერტილი ისმის ბოლოში. ეს არის გამოჩენილი რასისა, კანის ფერისა, ენისა, სქესისა, რელიგიისა, პოლიტიკური და სხვა შეხედულებებისა, ეროვნული, ეთნიკური და სოციალური კუთვნილებისა, წარმოშობისა, ქონებრივი და წოდებრივი მდგომარეობისა, საცხოვრებელი ადგილისა და სხვა წერტილი გამოდგება. შეიძლება თუ არა სხვა ნიშანი იყოს, რომელიც იწვევს დისკრიმინაციას ადამიანების და აქვე არ არის ეს ნიშანი, ნიშნავს თუ არა ეს იმას, რომ კონსტიტუციით ეს არ არის დაცული. კონსტიტუცია ხომ არის არამითითებული. სექსუალური ორიენტაცია არ არის მითითებული, ასაკი არ არის მითითებული. ანუ ეგ ნიშნავს, რომ რადგან არის მოქალაქეობა არ არის მითითებული. საერთოდ საქართველოს მოქალაქეზე როა საუბარი, აქ არც კი ჩანს. ხო, არა, წერე ადამიანზეა საუბარი. არა, არა. საქართველოს ადამიანი არ არის საქართველოს ასე. მაგრამ მოქალაქეობის ისო გავაკეთო დისკრიმინაცია. აი ჩვენ მაგათაც ქონდა კანონი, რომლის მიხედვით რამდენიმე კანონი შემდეგ აღვსოთ ერთი კი არა 3 4 შემდეგ და ამბები მოგიყვეთ თან ახლა და განგერეს. მაგათაც ერთ-ერთი კანონი შეწერა რომ საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოს მიმართვის უფლება აქვსო საქართველოს მოქალაქესო, საქართველოს მცხოვრებ ფიზიკურ პირსო და საქართველოს იურიდიულ პირსო. რუსო ქვეყნის მოქალაქე, რომელიც ცხოვრობდა საფრანგეთში, ვერ მიმართავდა საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოს. არადა კონსტიტუციის 42 მუხლის თანახმად, ყველას აქვს სასამართლოს მიმართვის უფლება. ანუ საფრანგეთიდან ხომ არ მიმართავდა რა? აკრუჩა მოვიდა და ხომ აკაკოპილოს უკვე იმას. ადვოკატი არის მოქალაქე. ადვოკატი ავიყვანეთ და საქართველოს მიმართვის. ან საქართველოს ცხოვრება. საქართველოს ცხოვრება ნიშნავს, როცა აქ ჩამოყვედი არაფერს ტურისტული ვიზით, არამედ ცხოვრობ. ეს იგი გაიგებ პროვინციის ბინადრობის მოწმობას. და თუ ქართველ ადვოკატს აიყვანს, მაშინაც შეუძლია ვერა. ეგ არ ქონდა უფლება. საჭიროა ხოთ ეს ეს საქმეებსაც მოგვიყვებით ხოლმე, უფრო დაგამახსოვრდებათ, მე მგონი. საქართველოს სასამართლოს 2005 წელს როგორც მახსოვს, მიმართა ერთ-ერთი მოქალაქე. საფრანგეთის მოქალაქე სწორედ აი ამიტომ მოიყვანეს, მაგალითად და საფრანგეთის მოქალაქე ყავდა ბაბუა, აბა, ქართველი. ანუ და მოდი ცხოვრობდა ეს ადამიანი. ეს ამას გვარი ქართველი იყო რა. ბაბუამ დაუტოვა მემკვიდრეები. ბაბა გარდაიცვალა და სოფელში საგვარეულო სახლკარი თუ კარმი დამოთვალეს, სადროგური ეძახიან, არ ვიცი. მამულეთი შეიძლება ვთქვა. დაუტოვა ამ შვილის შვილს. შვილში მათ გქონდა წავიდა უნდა დამამულის მიღება საკუთრებაში და აღმოჩნდა რომ ღერთო ჩემო აგერ სოფელ სამეურნეო დანიშნულების მიწა შეიძლება კანონში წერია რომ დემკვიდრეობას თუ კი იღებს ზოგადად მოქალაქე და არის სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწა ვალდებული 6 წელში გაასწროს თუ არა სახელმწიფო ჩამოყრდება. ხარო თუ დამოქალაქემ გაესაჩივრებინა თავად ეს ჩანაწერი კანონის. იმიტომ არის არაკონსტიტუციო საკუთრების უფლებას მიიღებს უფლება ეს ადამიანი, იმიტომ რომ საქართველოს კონსტიტუციის 22 მუხლის თანახმად საყოველთაო უფლებაა საკუთრება და ეს არ არის მოქალაქეების უფლება, ეს არ არის პოლიტიკური უფლება, ხო? ეს არის სამოქალაქო უფლება, რომელიც არის ყველასთვის გარანტირებული. ბატონი, ქალბატონი უკვე საკვარი არ მახსოვს ეს. წავიდა საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოში, შეიტანა სარჩელი და ოი მეორე საოცრება. საკონსტიტუციო სასამართლომ არ მიიღო სარჩელი. სწორედ იმიტომ, რომ მის კანონში, ორგანულ კანონში საკონსტიტუციო სასამართლოს შესახებ ეწერა, რომ საკონსტიტუციო სასამართლოს მიმართვის უფლება ეს ვიწერება კიდე ეს? კი. ეს რა გავუთხლებია, ეს უკეთესი იქნებოდა. მე ვერ გაგაფრთხილე, ეს არ არის ჩემო პოზიციაში. აი ბატონო. არავში ცუდი კი არაფერი გიქნას, მაგრამ მაინც. კიდე აღწერია. ა? ბენზინს და ბენზინს ამ ბავშვებს მოგეთ კაი არ ვარ ხო რა ვიცი უნდა ყოფილიყო ნიშანი რომ ჩაწერა კარგი პირაცხოვრებაზე რომ გადავალ მე შეგვიძლია ახალი
Ваши нишани არის უნდა წეს. ამ უნდა წეს შეიძლება და ნიშანი გასა. არა, კომპიუტერ კამერას და უნდა იყოს, სადაც უნდა ჩაწერა თუ ზოგადად. საგაბოცდოს. არა, უშავს. მოკლედ, იმის გამო მივდა რომ ამ და მიიტანა ესე ვთქვათ, სარჩელი სასამართლო უთრო ვარ, იმიტომ რომ ის არ იყო საქართველოს მოქალაქე და არ საქართველოს ცხოვრობდა. ამის შემდგომ მე მაშინ მუშაობდი სახელმწიფო სოფში, გადავწყვეტ რომ ეს გაგვესაჩივრებინა თავად. ის რომ საქართველოს ამ ცხოვრების არ აქვს მართო საქართველოს საკონსულო სამართლოს ამისუფლება. და რომ საქართველოს სამართლოში გავასაჩივრეთ საკონსულო სამართლოს შესახებ ორგანული კანონის 39-ე მუხლის პირველი პუნქტი სიტყვები საქართველოს ცხოვრები და საქართველოს იურიდიული პირი რომ მოდიოდა შემდგომ. და საკონსულო სასამართლომ გაუქმა ეს მოვლენები, ამ შემდგომ გახდა შესაძლებელი უკრაინის მოქალაქე მოს სხვა მიმართა უკვე მიწასთან დაკავშირებით და მე მიწასთან მიმართებაში გაუქმა აგზავნა როცა უკრაინის მოქალაქეებს არ ქონდათ სასამართლო სამომავლო დაზგების მიწის საკუთრებაში მიღების საშუალება. ეს რატომ მოხდა? იმიტომ რომ დისკრიმინაცია მოქალაქეობის ნიშნით არის შესაძლებელი. მართალია ის არჩევნი დისკრიმინაციაზე არ ვიყენო 52-ე მუხთან ვიყენო, მაგრამ შინ არის მაინც დისკრიმინაცია. ანალოგიურად შეიძლება მოგვეთ ახლა ბოლო საქმე რომელიც განიხილა ერთ-ერთი ბოლო უბრალოდ აგვისტოში 2013 წლის აგვისტოში საკონსულო სასამართლომ არაკონსტიტუციურად ცნო ზოგ ადმინისტრაციულ სამართლებრივ კოდექსის ის ნორმა რომელიც თანახმადაც თუ კი საპატრულო პოლიცია გაგვაჩერებს და ნებისმიერ ჩვენას და მოგთხოვდა ალკოტესტის ჩაბარებას ჩვენ შეგვიძლია ვარიგდოთ ალკოტესტის გავლაზე და ეს იწვევდა მართვის უფლების ჩამოთმევას 3 წლის ვადით. მაგრამ თუ კი ანალოგიურ სამართლებრივ ჩაიდენ და უცხოქმის მოქალაქე მას აჯარებენ 500 ლარს. ხულიანი ყოფა სხვა ქვეყნის გაცემულ მას დოკუმენტს როგორ გაუქმებს საქართველოს საქართველოსში გაუქმებს აქტივს საქართველოს სასამართლომ უთხრა ეგეთი რამ რო დისკრიმინაცია შენს მოქალაქეს სწორედ მოქალაქეობის მიხედვით სხვა სანქციას უწევს და იმას სხვა უწევს აქედან გამომდინარე სწორედ არაკონსტიტუციურად ცნო ეს ნორმა და ორივე ის დატოვა ჯარი შემდგომ რა თქმა უნდა პარლამენტმა გააკეთა ინიციატივა ახალგაზრდობების და ყველასთვის გახდა 6-თვიანი უფლების შეზღუდვა. ანუ იმისთვისაც და 6 თვით შეზღუდა. ანუ შეუძლია უცხოეთში გაცემული დოკუმენტი გარკვეულწილად შეზღუდოს. კი, აქ კი ჩაგდება ეს სამართა დარღვა, აქ საქართველოს ტერიტორიაზე ავტომატურად შეზღუდა ვარ არის პრობლემა და გაუგზავნით ამ წერილობას გაუკეთებათ ალბათ უცხო სამართლებრივ ჩვენთან ჩაგდება ეს სამართა დარღვა და 6 თვით დადებული აქვს სანქცია შეზღუდვის შესახებ. ეს იქნება ალბათ გამოსავალი. თავი რა არის? ჩვენ საქართველოს მოქალაქე და უკრაინის მოქალაქე თანაბარ პირობებში უნდა მოაქციო და განსხვავებულ მდგომარეობაში არ უნდა ჩართო. ანუ ნიშნები რომლებიც აქ არ არის, ამაში ამოიკითხოთ, თუმცა ნიშნებს ახლა ჩვენ ცოტა ხანში ისევ მიუბრუნდებით. მეორე მუხლი რომელიც საქართველოში კონსტიტუციის დონეზე ეხება დისკრიმინაციის აღსავალს არის 38-ე მუხლი, მაგრამ ჩვენ თემას ახლა პრინციპზე საუბარს ვცდება და ამიტომ ის შინაარსი არსებობს, უბრალოდ გეტყვით. ეს მუხლი განსხვავებით მე-14-ის გავრცელდება მხოლოდ საქართველოს მოქალაქეებზე. აქ ოთხი სფერო, სადაც გძალავთ დისკრიმინაციას, ეს არის პოლიტიკური, ეკონომიკური, სოციალური და კულტურული, ხო, ესე წერია პოლიტიკური, სოციალური, ეკონომიკური და კულტურული და პოლიტიკური აქტივიტეტთან განშორება და ოთხი ნიშანი: ეროვნული, ეთნიკური, რელიგიური და ენობრივი კუთვნილება. ანუ ეს არის ვიწრო მუხლი, არის ეხება მოქალაქეებს, ეხება ოთხ სფეროს და ოთხ ნიშანს. მაგრამ სინამდვილეში ამ უხ ჯერ არ მუშავებია ფაქტობრივად არსად, იმიტომ რომ ყველა წარჩელი რომელიც მიდის საკონსულო სასამართლოში ამ ტიპის დავების საწარმოებლად, მიდის მე-14-ე მუხთან მიმართებაში. იქ უფრო ცელია და სტანდარტი იქ გაცილებით მაღალი. და ეს დუბლირება არ არის ერთ-ერთი მუხლის? ანუ პრინციპებს დუბლირება დუბლირება არ არის და რატომ ეხლა ცოტა ხანში გავივი? ეხლა შეიძლება არის დღესდღეობით და მეც რომ მინდოდა საჩელი მე-14-ე მუხლი წავიდე, მაგრამ როცა იწერებოდა კონსტიტუცია, ალბათ სხვა აზრი ქონდა კანონებას მას ჩადებული. ეს აზრი ეხლა ცოტა ხანში ჩვენ შევხედავთ, რაც იყო. როდის აქვს ადგილი დისკრიმინაცია ზოგადად? თანაწოლობის დარღვევას. იმ შემთხვევაში აქვს თუ კი იმ ნიშანთან ერთად, რის გამოს დისკრიმინაციის ნიშანს ვეძახით, თან ერთვის მას უფლების დარღვევა. აქ უნივერსიტეტში არ ვიცი საპირფარეში მოდი როგორ არის მოწყობილი. ქალების და ვაჟების ცალსახი. არის თუ არა დისკრიმინაცია? ის რო რაღაცა დააყავი შენ ორად. რაღაცნაირად გამო ეს ავტომატურად დისკრიმინაციას არ ნიშნავს. დები თქვენ ის მასდა. ან ის რომ ქალის და ვაჟის ყოველთვის ცალსახი არის, ეს ის გამოა, ხო ცალსახი?
ეს ადმინისტრაცია ავტომატურად თუ დისკრიმინაცია არის ამ შესაძლებელია ბატონო აი ეს შესაძლებელია აი მაგალითად დაყופיლი ხომ იყო თქვენ ანუ ყופיლი ხომ თქვენ რომ მოყავთ მაშინ ხელსაბანები კი მაგრამ თუ რა ვთქვი კი მაგრამ რომ არ ყופיლიყო მაგალითად რომ ყופיლიყო ცალკე თეთრი და შაქარი ეს ორი იყოს და ამ ეგეც ხომ აი დისკრიმინაციაა მოტივი მიზეზი რატო ყופნო ჩანდეს არის ვასება თეთკანია აი მე გარა ეს ორი მიზეზი ან მოტივი უნდა ჩანდეს რატო ხო როცა მაგალითად ჩავკანიანცა და თეთკანიანზეა საუბარი აქ არ არის ეს თქვა ეს მოტივი უნდა ჩანდეს ისთვის რომ ხალხი ამ გაკო რატო ხო ჩანს რატო მას ხო და ანუ როცა არ ჩანს მოტივი ნიშნავს რომ არ არის მაგალითად არა გამართლებელი აი ამ თან უფლების შელახვასაც უნდა ეხებოდეს უფლებასაც უნდა ლახავდეს რა ამიტომ მაგალითად იგივე ხო და ამ მაგალითად გამოაცხადე კონკურსი და ვთქვი რომ სამსახურში უნდა ავიყვანო აი ესეთ кейსი იყო კანადის ავიახაზების წინააღმდეგ იყო. გამოაცხადა კონკურსი კანადის ავიახაზებმა და თქვა რომ სამსახურში მინდაო ბორტგამცილებლები ხო? გოგონებიო, რომლებიც არიანო 35 წლამდე ასაკისო და აქტო სიმაღლე 1.75-დან მეტი. იჩივა ეფექტო მამაკაცებს მე მინდა რომ ბორტგამცილებლები რატო გოგონაო? რატო 35? მაგალ არიან კანადის ბორტგამცილებლები. რატო 1.75? რატო 1.75 მაგალითად? და არ 1.50. არა და პროცენტები იქნება ახლა რომ უწევდა ეს. 1.55-იანი რატო არ შეიძლება იყოს ბორტგამცილებლები მაგალითად, ხო? დისკრიმინაციის ნიშანი შესაძლებელი არ ყოფილიყო რა სიმახლე. უმეტესად არ გუწერია, ხო საერთოდ რა წარმოქმნა. გამართლება მოძებნა კანადის კომპანია. არ გინდა შეალაგოს უზევი. ვერ მიხვდება. რატო 35 წლამდეო და არა თქო 45 წელს არ შეიძლება იყოს, ა? ზიმია პარკიდან. ვერ გაუძლებდა ფიზიკურად. წრევის ცვალებადობა. მაგალზე რომ ფინო წრევის ცვალებადობა და ასაკში არის თქვა, დოგონის მაღალია, ა? გოგონებს ასუშვებია. ხო, მაგაზეც ხონდა ტრანსფერი. ანუ გეუბნებით რომ შეიძლება უცებ ჩვენ მოგვეჩვენოს რაღაც ესეთი დაყოფა არის არასწორი, მაგრამ მე დაფიქრებ შემო მოტივი გაიგო რატომ არის ეს ესეთი შეზღუდვა გათვალისწინებული. ეს ჩემდება არა, თქვა სამსახურში მისვლა მან. ანუ არ შემიძლია რომ მე თვითონ შევქმნა ესეთი პრინციპი. ხო, თქვენ თხარით და მე 14 მუქში ფიზიკურ შესაძლებლობებზე არ იყოს საუბარი და შეზღუდ შესაძლებლობებზე. ხო, თუნდაც. დასწრო. მოგეთ, თქვენ რა თქვით, ზოგადად თუ კი მიუდგები, ეს ძალიან ეს თქვა მე მარჯვენის მიდგომით ესე ვთქვა, მე ვინც მინდა ის მეყოლება სამსახურში, მაგრამ ეს ისე აღარ არის, იმიტომ რომ მაგმაკურთით მას შესაძლებელია ძალიან ბევრი გააზრო ფიზიკური შეზღუდვა. და საზოგადოების კონსტიტუციაში მაგალითად შრომის კოდექსში წერია, რომ არ შეიძლება დისკრიმინაციური დაპირისპირება სამშობლების მიმართ, მათ შორის ასაკრანი კანდიდატების მიმართ და ეგ კარგი ჩანაწერია, მაგრამ კონდეს რა გარკვეული მოტივი ვიდის გამოარგინე? არა, მოტივი არა. შენ როცა ატარებ კონკურს, ეს მოტივი არ უნდა იყოს არაყვანის საფუძველი. ხოლო თუ კი ეს მოტივია, მაშინ არის პრობლემა. შეიძლება მოტივი იმის მიმართ, მაგრამ მოტივი არა, ახსნა თუ რანდომ მაინდამაინც. არ დიენერჯერი ხო ხარ ახლა მოდი ესე შევხედოთ რა. ამნიშნებს თუ შენ იმას გიკეთებ, რაც უნდა გაგიკეთოს, რა მნიშვნელობა აქვს სხვა ნიშნებს რა. თქვენაც მკითხეთ აბსოლუტურად მათალი ზარდებით. არა მარტო შეზღუდული შესაძლებლობა, სექსუალური ორიენტაცია და კიდე რა თუ შეგეჩვენ, გავა დაწერია აქ. მაგრამ მიგულისხმება თუ არა მასში და სხვა რომ ეს არის. ეგ ძალიან დიდი ხანი იყო საკამათო საკითხი და ჩვენ მაგაზე ახლა მეორე საათ შევწუხდებათ ვისაუბროთ. ახლა შევისვენოთ მეგონი ხო ყველასთან გარბადა შეგვიძლია. და ამდენზე დეტალზე გავამიხილოთ რა თქმა უნდა კიდე რა დაგვეხმარება მერე ამ ნაბიჯამდე მისვლაში. იმავე საქმეში რომელიც ახლა აღხსენდა ჭონქაძე ენერგეტიკის მინისტრის წინააღმდეგ საკონცხო სასამართლომ თქვა რომ 15 მუხლის არხის გაგებისათვის პრინციპული მნიშვნელობა ენიჭებაო კანონში დანიშნულ განსხვავებას გათანაბრებისგან. კანონის მიზანი ჩვენ გახსოვთ წინაშეხვედრაზე ვთქვით, გათანაბრება კი არ უნდა იყოს, ასე ვთქვათ, საბჭოთა ხელისუფლების მოსდებოდა თქო. არამედ პირთა გათანასწორება უნდა იყოს. გათანასწორება კი ნიშნავს იმას, რომ სახელმწიფო ძირითადი მიზანი და ფუნქცია არისო, ფუნქცია ვერ იქნება პირთა სრული გათანაბრებაო. რადგან ეს თავად თანასწორობის იდეასთან, უფლების არსთან მოვიდოდა წინააღმდეგობაში. როგორც კი მე დავიწყებ, რომ თქვენ ყველანი უნდა იყოს თანაბრები, მე უკვე ამით თქვენ თანასწორობას ვაკავებ. იმიტომ რომ მე თქვენ თანასწორად უნდა მოგებყრათ, მაგრამ არ ნიშნავს რომ მე თქვენ გაგათანაბროთ. ეს არ ნიშნავს რომ მე რო თქვენ ახლა ყველას აგერეთ ქნიარად გიტარებთ ლექციას, რომ ნიშანს ყველას ერთად ერთად დაგიწეროთ, მაგრამ შეფასებისას. იმიტომ ეს ნება გათანაბრება. მაგრამ მე თქვი მე თქვენ რა მიიღეთ აქედან რაიმე ცადინეთ, იმით შეგაფასებთ და ისე დაგიწერთ ნიშანს. ეს უკვე თანასწორობა იქნება, ხო? აი მარტივი პრიმიტიული მაგალითი რო შეგვიძლიოთ ამ ყველაფერს. თანასწორობის იდეა ემსახურება შესაძლებლობების თანასწორობის უზრუნველყოფას ამა თუ იმ სფეროში.
ადამიანის ფილმიზაციისთვის ერთნაირი შესაძლებლობის გარანტირება. აი მაგალითად, შესაძლებლობის შესაძლებლობის მქონე პირები, რომლებიც ყავს სახელმწიფოში და სახელმწიფო მათ უხდით გარკვეულ თანხას. ეს თანხა თავის ბუნებით უნდა იყოს კომპენსაცია. ეს არ უნდა იყოს პენსია, ეს არ უნდა იყოს დახმარება. ამ ადამიანებს დახმარება კი არ ჭირდებათ, ამ ადამიანებს ჭირდებათ თანასწორი პირობების შექმნა, რასაც სახელმწიფო დღესდღეობით ვერ აკეთებს და ამიტომ უნდა გადაუხადოს მათ კომპენსაცია. ვთებით? ან მაგალითად ის რომ ვთქვათ პანდუსები არ არის ქალაქში მოწესრიგებული, ხო? ან და მაგალითად ლიფტები, კორპუსებში რომლებიც ჩნდება, და პატარა ლიფტები, რომელშიც ეთლით ვერ შედის ადამიანი. ტრანსპორტი არ არის საზოგადოებრივი უზრუნველყოფილი. ეს ყველაფერი არის ამ ადამიანებისათვის სწორედ გათანასწორების შეუძლებელი, ანუ არათანასწორებს სახელმწიფო ვერ უქმნის ამ პირობებს და იმ თანხას, რასაც ცირეც მე თუ მკითხავ არ თუ იმენად ცირეც უცოტა შეურაცხყოფილი შეიძლება იყოს, მაგრამ სახელმწიფო რასაც აძლევს, ეს არის კომპენსაცია თავისი ბუნებით და არა უნდა იყოს ეს პენსია. მათ დახმარება არ ჭირდებათ, მათ ჭირდებათ გათანასწორება. ამავე საქმეში სახელმწიფო ყარო კანონში თანასწორების უფლება არ გულისხმობს ბუნებისა და შესაძლებლობების მიუხედავად ყველა ადამიანის ერთსა და იმავე პირობებში მოქცევას. არამედ მისგან მომდინარეობს ხოლმე ისეთი საკანონო სივრცის შექმნის ვალდებულებაო, რომელიც ყოველ კონკრეტული ურთიერთობებისთვისო არსებითად თანასწორ შეუქმნის თანასწორ შესაძლებლობებს ხოლმე უთანასწორობის პირიქით. ანუ რაც წეხან თქვით, იმის გადაბუნებული ვარიანტია. თუ კი ვართ არსებითად თანასწორები უქმნით, არსებითად თანასწორად დაუქმნით სახელმწიფო, ხოლმე თუ კი ვართ არსებითად უთანასწოროები, სახელმწიფო უნდა მოიქცეს უთანასწოროდ. იმიტომ რომ ჩვენი გათანასწორება იქნება თავად უკვე დისკრიმინაცია. ძალიან ცნობილი ფოტო არის ახლა სამწუხაროდ გამჭირდება მოძებნა კომპიუტერში, თორემ აქვს ნამდვილად გათანასწორებასა და გათანაბრება შორის. გათანაბრება არის, როდესაც მაგალითად მე ჩემს მაგალითად შუათანა ბიჭ დათუნას, რომელიც ეს SMS მეღვიას გახლობთ ალბათ და ვთქვათ პირობითად მე სამი მაგათა ჩემი მეუღლე, რომელიც ჩემსა დათუნა შუა იქნება სიმახლით. სახელმწიფო ადგილს და მოგწეს სამივეს თითო ესე ვთქვათ კუბიკი, რომელიც დაგვეხმარება მაშინ, რომ ღუბის იქეთ გავიხედოთ რა ხდება. მე ამ კუბიკზე თუ შევდგები, რა თქმა უნდა, აქამდე მომწდება ღუბე და გადავხედა. ჩემ მეუღლე თუ შედგება, ზუსტად თავთან ექნება და გადახედა. დათუნა თავის კუბიკზე რო შედგება, ვერ გადახედავს ვერაფერს, იმიტომ რომ მაინც დარჩება ქვევით. აი ეს იქნება თანაბარი მიდგომა, როცა ყოველას ყოველფერს ერთნაირად მოხსნებს. მაგრამ თუ კი მე არ მომცემდა სახელმწიფო საერთოდ კუბიკს, ჩემს მეუღლე ისევ ვერც დაუტოვებდა, მაგრამ ორს მიცემდა ჩემს შვილს დათუნას, მაშინ ყოველად დავრჩებოდით ერთ სიმაღლეზე და გავხედავდით ყოველანი ჰორიზონტს. ან ეს იქნება გათანასწორება. ხვდებით ხო? ან როცა სოციალურ დახმარებებს სახელმწიფო არიგებს, როგორ არის ფულებით ადგენს, ხო, ის როგორი დონე გააჩნია. ვისი სოციალური ყოფა როგორია და იმის მიხედვით აძლევს ამპულს და ყველას კი არ უბიგებს სახელმწიფოში ვთქვათ 100 ლარს. არამედ ვისაც უჭირს იმას აძლევს და ვისაც არ უჭირს არ აძლევს. აი ეს არის თუნდაც გათანასწორებისკენ გადადგმული ნაბიჯი, უფრო მეტადაც შეიძლება წავიდეს სახელმწიფო სიღრმეში, კიდე დიფერენცირება მოახდინოს შეგვით ვის როგორ უჭირს და იმით განსაზღვროს დახმარების ოდენობა. ეგეც შესაძლებელია და ეს უფრო სწორია. ერთი ძალიან საინტერესო საქმე, რომელიც განიხილა საკონსულტო სასამართლომ, იყო ტრისტან ხანაშვილი თეოდორე ნინიძე, ალბათ გაიგია თეოდორე ნინიძე, არ ვიცი, თეოდორე ნინიძე იურისტი იყო, იურისტიციის მინისტრი იყო, თესლოვის პროფესორია სამართლის, ანდრაშაიოს წინ წავალდით რა მე გიწავლია, ანდრაშაიო ხელსურებს შეზღუდვა კონსტიტუციურ სამართალში. მოკლედ მისი თარგმანია, მე შეიძლება გქონდეთ წაკითხული და ამიტომ გითხარით. ესენი ჩიოდნენ საქართველოს პარლამენტის წინააღმდეგ, საქართველოს პარლამენტმა მიიღო კანონი, რომლის მიხედვითაც პარლამენტის წევრს, რომელიც ერთი წელი მაინც დაყოფდა საკუთარი საქმიანობით პარლამენტის შემადგენლობაში, ეძლეოდა შრომის საბოლოოდა პენსია პარლამენტის შრომისანაზღაურების, პარლამენტის წევრის შრომისანაზღაურების 50%-ის ოდენობით. თეოდორე ნინიძე და დანარჩენი სხვა პირები 12 მოსარჩელე სულ იყვნენ ეგეც წოდებული უზენაესი საბჭო იყოს ვიად გამსახურდიათ დროს იმის წევრი, რომელიც თავის ბუნებით პარლამენტი გახლდათ და მათ უბრალოდ უფლებამოსილება ადამიანებმა მიიღეს, შეუწყდა რომ რევოლუცია მოხდა ქვეყანაში, ხო, სამხედრო პუტჩი მოხდა, როცა ეს ხელისუფლება დაამხეს. მაგრამ მომდენ ეს ადამიანები ამბობენ რომ მე რო დღეს არ მაქვს საშუალება მივიღო იგივე ოდენობის თანხა პენსიის სახით, რომელსაც ადგენს პარლამენტარებს, არის დისკრიმინაციული. მეც პარლამენტარი ვიყავი ისიცო, მე ვარანებაყოფლობით ჩემი წუთის უფლებამოსილებაო. პასუხისმგებლობით ნაკლზე თუ მივიდებ, თუ არანაკლები მნიშვნელოვანი ცვლილებები შეიძლება შევიტანე და კანონები მომზადე პარლამენტში, ვიდრე სხვა. აქედან გამომდინარეო, ეს კანონი არის ჩემს მიმართ დისკრიმინაციული. როგორ ფიქრობთ, იქნებოდა თუ არ იქნებოდა დისკრიმინაციული, რას დაადგენდა საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლო?
იმ შემთხვევაში უძალო შეიძლება კონდენსაცია იყოს საბჭო ლეგიტიმური და რა შემთხვევაში დისკრიმინაცია იყო კონდენსაცია მაგრამ დანიში ანუ პროფესიული ნიშნით და პროფესიული ანუ ესა და იმენ პროფესიის ორი ადამიანი იღებს არათანაბარ დახმარება პენსიას და ნიშანია დისკრიმინაციის ანუ ნიშანია პროფესია პროფესია ერთად იგივეა კონკრეტულად. ერთად იგივე პროფესია. მე რო ვთქვა, ორივე ქალი, მე რო ვთქვა, ორივე ქალი იგებს მაშინისა. გასულის საერთოდ ნიშანი ქალობა აღარ არის, ხო, სქესი აღარ არის. მაგრამ ვთქვა, რომ ქალი და კაცი იგებს, მაშინ სქესი იქნება ნიშანი. ხანგრძლივობა დრო არ არის ნიშანებში. რისკი. რა სხვა ძალიში. აა, დაწესებულების სახელი არის. რატომ პარლამენტში იყო? როგორც ოპოზიცია, ასევე სახელმწიფო ბუდო, მე შეტყიალდო. ანუ ვალდებულების შეწმედის ისაა ფორმა, რა გამოდის ნიშანი. ანუ იმას წარიჩევს და რა უნდა გავხდეთ. კაცო, მე 14 მუხს რო გავხედოთ, კიდე გასწოთ ერთი. ანუ მე მიეჩნიათ ეს 14 მუხს გასწოთ. და მე ეგეთი ნიშანი ამოიკითხეთ მასში? არა. საგოთო სამათო მხოლოდ მე 14 მუხთან უნდა შეაფასოს. შეფასები. ალბათ ესეთ რამე ვერ დაინახეთ ხო მასში? არ ჩანს. თქვი გადავიდეთ, რა თქმა უნდა, საკუთო სამართლო თქვა ამ საქმეზე, რომ ნიშანი ვერ დავიღე. ამიტომ ერო გავაკეთე. რაც არ მომწონს. სამ არა, რომ სამართლობა ნუ გან ექსპლუატებს. არა, თქვი მიდი. არა, მორალურად სამართლობა განმომიტყვი. ამ შემთხვევაში 50% იგულისხმება, რომელიც ქონდა იმ ადამიანს. ხო, მაგი არ არის. სარგოს 50%. ეგ არ არის ასეთი, ეხლა დავიწყოთ. ისე იგულისხმება, რომ ამ ხელფასზე პარლამენტს აცანგეს. თუ დღესაც დღესაც აქვს მე მგონი თუ არ მაქვს უკუძალა ქონდა კანო ყველას ანუ უნიშნავდა ყველა პარლამენტარს ვისაც ეს წერილი ქონდა უკუძალაზე არ ანუ შუაში ხო ანუ თუ კი იყავი პარლამენტარი და ძველთაც და ქონდა უნიშნავდა იმ დედიკასთან მაგას მოგეთება კეისი როცა არ უნიშნავდა მაგათაც ძველს ხა ეგეთ кейსაც შევეხები და ეგ სასამართლოშია ეს არის საქმე იყო ლიმიტელია არშინო ფარიძე და სხვები საქართველოს პარლამენტის წინააღმდეგ ხა აქ ახდება ამ საქმეში სამსაქმეო ძალებით ეს კაზუსები, რაღაც უფრო ისტორიები კარგად გამახსოვრდებათ, მე მგონი და რაღაცები დაგჭირდა. ამ საქმეში საკონსტიტუციო სასამართლოში იჩივნეს მოქალაქეებმა და ამობლენო. ჩვენ ვართ ყოფილი მოხელეები, საჯარო მოსამსახურეები. მოგეთ როგორ საჯარო მოსამსახურეებმაო, თუ კიო სახელმწიფო დაგუწევს დავას ქონებასთან მიმართებაში, რომ კანონით მოიპოვეთ ქონებაო, ჩვენო ვალდებული ვართო, ჩვენ მე ვამტკიცოთ ადმინისტრაციულ საპროცესო კოდექსის დადგენილი წესით, რომ ქონება მოიპოვეთ ჩვენ კანონიერად. მაგრამ თუ კი იგივე საქმესთან მიმართებაშიო დანაშაულში ბრალდებენო კერძო პირსო, იქ სახელმწიფო პროკურორია ვალდებული სისხლისამართლის საქმესთან ერთად დაუმტკიცოს, რომ მან დანაშაულებრივი გზით მოიპოვა ქონებაო და ამ შემთხვევაში მოახდენს ქონების კონფისკაციას. დაბეთ ანუ გება გამამტყუნებელი განაჩენიო და გამამტყუნებელი განაჩენთან ერთად ხდება ქონების კონფისკაციაც. ხოლო რაც შეეხებაო ჩვენო, ჩვენო გამამტყუნებელი განაჩენს არ ელოდება პროკურატურაო, პირდაპირ მიდის ადმინისტრაციულ სასამართლოშიო და ჩვენ გვიწევს მტკიცება, რომ დანაშაული არ ჩაგვიდენია და ქონება უკანონოდ ამოგვიპოვებია. ეს არის დისკრიმინაცია. როგორ ფიქრობთ, არის დისკრიმინაცია თუ არა? მე თვითონ მოხელეობა? შანი მოხელეობა. ხო, საჯარო სამსახურე თუ იყავი, ამ შეიძლება დისკრიმინაცია. ყველა ეს პლეით. არის დისკრიმინაცია. მე მოხელეობა მე თვითონ შენ სამსახურე. შეიძლება გიეთ თუ ამ ესე იგი არაზეა. ნახეთ, მე და თქვენ. არა. აი მაგათ მე და სახელი? მე და გიორგი, ორივე გიორგი. მე და გიორგი, მე ვარ საჯარო სამსახურე, ყოფილი, ვიმუშავე და 5 წელი საჯარო სამსახურში, გიორგი იყო კერძო პირი. მე დამაკავა სახელმწიფომ და ბრალს მდებს სახელმწიფო ქონების უკანონო მიფისებაში. გიორგის ბრალდებენ თაღთული გზით მაგალითად ვიღაც სხვა კერძო პირის ქონების მიფისებაში. თუ კი ჩემთან მიმართებაში სასამართლოში წავიდოდა საქმე, მე ადმინისტრაციულ წესს წავიდოდა პროკურორი ადმინისტრაციულ სასამართლოში და მეტყოდა რაც ქონება აქვს გიორგი მშვენიერაძეს ჩამოვარტყათო, იმიტომ რომ უკანონოდ მოიპოვა. თუ არ მოუპოვებია უკანონოდ თავად დამიმტკიცოს. მაგრამ გიორგისთან მიმართებაში წავდა სისხლისამართლის საქმესთან ერთად და თუ კი დამნაშავეც ცნობდა სასამართლოს და აღვნიშნა რომ ამდენად ჩაიდა დამნაშავე, მაშინ ჩამოართულებენ ქონებას. და ჩემთვის ჯერ დამნაშავეც არა ვარ ცნობილი, ისე მართულებენ ქონებას. ანუ რადგან საჯარო სამსახურში ვიყავით, იმიტომ ალბათ
მეგზალებოდა საჯარო სამსახურში თავმდაბანებდი იმ შეფესეში მუშაობა სამ წლის განმავლობაში რომელზეც ზედამხედველობას ვახორციელებ. მთელი რაღაცეი მეგზალებოდა, ხო? წილების ქონა და მართლმართველობაში მონაწილეობა რომელიმე საწარმოსი. წილების ქონა არ. ესეთი რაღაცა შეზუდები მქონდა, საერთოდ შეიძლება კიდე დამდინო რაღაც სხვა შეზუდები. შეიძლება ქონოდა შემოსავალი მარტო ხელფასს. და ხელფასი რომ დაგითვალე და ქონდა ჯამურად 200,000, ვთქვათ, 5 წელიწადში მიღებული და ქონება გაგაზრებული 2 მილიონის. აბა საიდან შემდგიცე ხო მე ვიცი რომ ხელფასი 200,000 უნდა ქონდეს 2 მილიონის ქონება საიდან შენ უნდა უთქიცო რომ ქონება 200,000 და უგანაშეულ პრეზენციის დარგვა არ არის და აუ იმის შანსი მაინც გაგაუთქიცო ხო შენ ხო შენ უნდა დაუთქიცო ხო ის კი არ გიმკიცებს შენ უნდა დაუთქიცო და გიორგის ის უთქიცებს და გიორგი არ იყოს სახელმწიფო მოხელე ანუ ვალდებული მიიღოს ხოლმე ანუ უთანასწოროებს უთანასწოროდ მოეყრო და ამიტომ არ ჩართულა დისკრიმინაცია აი ეს ერთ-ერთი ძალიან საინტერესო საქმე, რომელიც ახლა ახსენე და გითხარით რომ მიუბრუნდებით. სამხედრო რეზერვისა და სამხედრო საზღვაო სამსახურის სახელმწიფო კანონის თანახმად, საქართველოს მოქალაქეს, რომელსაც მოუწევდა რეზერვში წასვლა, რაც ახლა გითხარით, არ ჰქონდა ალტერნატივის არჩევის საშუალება. ანუ არ არსებობდა ალტერნატიული შრომითი სამსახური სამხედრო რეზერვისათვის. წმენა, რომელიც შეეყოს რელიგიური ან არარელიგიური, ხო, პირს აძლევს საშუალებას იყოს ესე ვთქვათ პაციფისტი, ანუ ომის მოწინააღმდეგე მშვიდობის მოყვარე, ესე ვთქვათ, რაც მისი წმენა მას აიძულებდეს, ასთხოვდეს, არ აიღოს ხელში იარაღი და არ იყოს. არის ეგეთი ადამიანების კატეგორია და ეს მათი წმენა და ჩვენ ამ წმენას რა თქმა უნდა პატივცემთ. მაგრამ ამ ადამიანებს არ სურდათ შესაბამისად არ სამხედრო რეზერვში წასვლა, იმიტომ ამბობენ, რომ თუ კი სამხედრო სავალდებულო სამსახურზე მიდგება საქმე, ჩვენ ძადავართ სამხედრო სავალდებულო სამსახური გავიაროთ ალტერნატიული შრომით სამსახურის სახით. რაც გაცილებით მეტია დროში ვიდრე ჩვეულებრივი სამსახური, 18 თვე იყო სავალდებულო სამსახური და 24 თვე არის ალტერნატიული შრომითი სამსახური. ეს რას ნიშნავს? თუ ახლაში მოგცემენ შოთქი და გაღებინონ ხიდები, მაგალითად. მაგრამ შენ რაღაცას იხდი ვალ სახელმწიფო წინაშე. ვაში მუშაობდი სახელმწიფო ოფისში, როდესაც ამ кейსთან დაკავშირებით აქტუალობა დაიწყო. ვახშტი მენავდი არ ვიცი თუ არა, ჩემი მეგობარი არის. მანამდე როდესაც ზეკიდე თქვენი ხნის სტუდენტი იყო, გადაწყვიტა გაესაჩირებინა ზოგადად სამხედრო რეზერვის ინსტიტუტი, იმიტომ რომ მიერთა რომ არაკონსტიტუციური იყო, სწორედ იმის გამო რომ არ თვალიწებდა გამონაკლის, ანუ ალტერნატივის არსებობას შრომითი სამხედრო ვალდებულების მოხდის დროს. როდესაც მიმართა საკონსტიტუციო სასამართლოს, არ მიიღო სარჩელი არსებითად განსახილველად იმის მოტივით, რომ ჯერ მას არ ქონდა 27 წლის ასაკი, ანუ ის არ იყო სუბიექტი. ანუ მას უფლება ჯერ არ ეყოლოდა. მოგვიანებით როდესაც სახელმწიფო ოფისში ვიყავით, ძალიან დიდი მჯელობა ქონდა ამ საქმესთან დაკავშირებით. შეგვეტანა თუ არ შეგვეტანა საკონსტიტუციო სასამართლოში, ქონდა თუ არა შანსი მოსაგებად. ბესო ბოხაშვილი არ ვიცი გასწავლდა თუ შეიძლება არ გასწავლოთ, აგაც ასწავლის პროფესორია. ერთ-ერთი. ბესო იყო წლების განმავლობაში სახელმწიფო წარმომადგენელი ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში. და ბესოსთანაც ჰქონდა კომუნიკაცია საერთაშორისო გამოცდილებასთან დაკავშირებით და საერთაშორისო გამოცდილება იყო ესეთი. მაგალითად, ევროსასამართლო ამბობდა, რომ თუ კი სახელმწიფოს აქვს ზოგადად დაშვებული ალტერნატიული შრომითი სამსახური, სამსახურის სავალდებულო სამსახურის გარდა, მას უნდა ჰქონდეს ეს სამსახური დაშვებული წმენის გამოც. მაგრამ თუ არა აქვს დაშვებული, არაფერი არ ეყოლა. სახელმწიფო გადაწყვეტს თავად როგორ მოიქცევა. იყო ორი საქმე, რომელიც ერთი იყო ჰოლანდიის წინააღმდეგ, როგორც მახსოვს, რომელიც ადამიანის უფლებათა კომიტეტმა განიხილა გაეროსი, სადაც გარკვეული აღხსენა, რომ ეს კეთილსინდისიერი წინააღმდეგობის უფლება გააჩნია პირსო. ეს კეთილსინდისიერი წინააღმდეგობა ქვია, როცა საკუთარი წმენის გამო ვარს აცხადებ სახელმწიფო წინაშე სამხედრო ვალდებულების იმგვარად შესრულებაზე, რომელიც წინააღმდეგობა შეცვლას, ხო? მე მაინც გადავწყვიტე ეს არჩევი შეგვეტანა საკონსტიტუციო სასამართლოში. რას გარკავდით, ხო? წავედით და საქმის გახილვის დროს ადამიანის უფლებათა ევროპულმა სასამართლომ დაასრულა
ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი საქმის განხილვა დიდმა პალატამ განიხილა. ევროსასამართლოსი, ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოსი, ბაიათიანი სომხეთის წინააღმდეგ ესეთ საქმე იყო. ბაიათიანი გახლდათ იეჰოვას მოწმე, რომელიც სომხეთში ცხოვრობს და მას სომხეთის კანონმდებლობა ავალდებულებოდა სამხედრო ვალდებულების მოხდას. რასაც ჩვენთან ალტერნატივა გააჩნია საქართველოში, მაგრამ იქ არ გააჩნდა. და ევროსასამართლომ პირველად თქვა, ასე ვთქვათ, თავისი სამართალ შემოქმედების ისტორიაში, რომ პირის ეს უფლება არის დაცული ევროკონვენციით. ანუ პირს აქვს უფლება არ წავიდეს ჯარში, თუ კი ეს წმენას ეწინააღმდეგება და სახელმწიფოებს აქვთ ვალდებულება, შექმნან ალტერნატივები ამ ვალდებულების შესასრულებლად. ამ შემთხვევაში რეზერვს არის საუბარი, ანუ იგივეა, ხო? იდეა იგივეა. და სწორედ ამის შემდეგ საქართველოს სახელმწიფო სამართლებს გამოიტანა გადაწყვეტილება და არაკონსტიტუციურად ცნო სამხედრო რეზერვის შესახებ კანონის თემური ნორმები, რომლებიც უპირობოდ ავალდებულებს ყველა მოქალაქეს სამხედრო რეზერვის მოხდას და ჩაიწერა გადაწყვეტილებაში, რომ თუ კი პირს გააჩნია კეთილი სინდისიერი წინააღმდეგობა და მას ავალდებულებს მაინც სახელმწიფო რეზერვში წასვლას, ეს ნორმა არის არაკონსტიტუციური და მისი ნორმატიული შინაარსი გამოცხადდა არაკონსტიტუციურად. შესაბამისად, სწორედ მე-14 მუხთან მიმართებაში, ამ დისკრიმინაციის აქტზეოსთან მიმართებაში, რადგანაც უთანასწორუებს სახელმწიფო უნდა მოიქცეს უთანასწორებს თანასწორად. თუმცა მე განსხვავდებით თქვენგან იმით, რომ ჩემი წენა მიგზავნა ფოქსის ხელში წერას, სახელმწიფოს აქვს ვალდებულება მომეხსნა თქვენგან განსხვავებულად, ანუ დამიძინოს ალტერნატიული შრომითი სამსახური. ხვდებით ხო იდეაც იყო? ბატონო? ეს ხო შეიძლება თამბერი მე მაგათი ცენა წავდეს რომ მაგავიანო ციტალზე. ან მანქანის პერიქტ უნდა გავიანო ციტალზე. ხო და მოიწვია ზერავი რომ არ მოწავთ. კი, ახლა მოდი ეს შევხედოთ რომ აქ პაციფიზმი როგორც მოძღვრება ო არის აღიარებული საყოველთაოდ როგორც მიმდინარე. ანუ ეს ხათ უჭირ რელიგიურ წმენაზე ლაპარაკი ხარ ახსას პასტაფარიანიზმი ცო პასტაფარიანიზმი ისიც არის აღიარებული რელიგია მაგრამ მაგალითად შემდეგ გითხრათ ესეთი ჯგუფი იყო კანადის წინამდებ ყო ადამიანის უფლებათა კომიტეტმა განიხილა ეს საქმე ეს ადამიანები ამტკიცებდნენ რომ მათი წმენა მდგომარეობდა იმაში რომ თავაცენდნენ მარიხუანას ა ხო ხო მაგრამ ყოველს გავხარდა ორგანიზაციის და თქვა რომ ეხა მარიხვანის მოწევა არავითარ რელიგიას არ წარმოადგენს. გაასაჩივეს ადამიანის უფლებათა კომიტეტში გაეროში და წააგეს ეს საქმე. კომიტეტმა თქვა რომ ეხლა მაიცათო. რაღაც არის რაღაცები რაც რაღაცა თუ ძროობთ რა უფრო სერიოზული ან არ არის სერიოზული. ხა კაცო არ კლავდნენ ეგ რელიგიებთან, ბევრ რელიგიასთან არის ეს კონტექსტში და კავშირთანაც ქრისტიანობასთან. ხო? პეტრესთან ინციდენტი ხო ყური რომ მოაჭრა და კრიტეს სიტყვები ხო ჩააგე מחვილი არ არ მე თუ ვინც განგიროთ מחვილი თავადვე განეგმირება מחვილი თუ რაღაც ეგეთი სიტყვია ხო ანუ ქრისტიანულ მოძღვრებაშიც არის ეს თქვა თუ არაკაც კლავა მაგალითად იგივე ხო ეთოფის ხელს ჭერა რადგინდა ეხა არ ამგონია ფეიერვერკის მოწოდას აპირებდე ხო და ამის გამზადებენ ამბობ რაღაც უნდა ესწოვოთ არაკაც კლავა მცნება კარგი ახლა გამომდინარე ეს ეს თქვა რელიგიებისთვისაც არის დამახასიათებელი და არა მარტო რელიგიებისთვის, ხო? ჩვენ პირველ შეხვედრაზე ვთქვით, რომ ყველაზე ათეისტი თქვა ევროპელი თქო თავის გრძნობებით ქრისტიანია თქო, ხო? ანუ პაციფიზმი სწორედ ამ წიაღში გაჩენილია ამერიკა, ევროპა, სადაც თქვა განსაკუთრებით მე 60-იანი ტიპების მოძრაობა ხომ მეტი რა იყო პაციფიზმი იყო მეტი არაფერი. საბოლოოდ შეგვიძლია ესეც შევხედოთ ამ ყველაფერს. ტიპების თაობა სწორედ უმის წინააღმდეგ გამოდიოდნენ. ეს მაშინ 60-იანი წლების ან ვიეტნამის ომი იყო ხო იმ პერიოდში, სწორედ მაშინ დაიწყო ეს მოძრაობა ცოტა აქტიური. ეხლა როცა ამ შეუპირისპირდეთ ხა ჩვენ რაღაცები ერთმანეთს ხო ამ გავარკვიეთ სადგადის ზღვარი და კონსტიტუციურ წესში ამ კონსტიტუციურ წესში როგორ აბალანსებს სახელმწიფო. ეხლა ჩვენ კიდევ ერთი ეს პასუხია იმაზე რაც უკვე გითხარით. კიდევ ერთხელ უნდა მიუბრუნდეთ ნიშნებს
საქართველოს რა ისა რა ალტერნატივები არის რეზერვის მეკრო ალტერნატივა დღესდღეობით არ არსებობს მაგრამ სახელმწიფოს საგოსი სამართო უთხრეს ჯანმრთელობა თქვენ გაქვთ უფლებაო შექმნათ თუ ალტერნატიული შრომითი სამსახური რეზერვისთვისაცო დაიწყეთ თქვით რომ ხდება რეზერვში იარაღის გარშე იყოს ოკაციო ის კითხები დაიწყოს სასამართლო პროცესებს ექსპერტს კითხეთ და ექსპერტმა განაცხადა რომ ყველა მომზადება იარაღთან იყო კავშირში ანუ თუ კი სახელმწიფო შექმნის რეზერვს დაარქვეს, მაგრამ გამოაცალკევებს სამხედრო ფუნქციას და ერთმანეთს დავამზადებ ზურგისთვის ადამიანებს, რომლებსაც უნდა მიუვაროთ დაჭრილებს. ან რაღაც შედირები აშენო. საფუძვლების რაღაცა. აკოფი გაჭრას უნდა თავს რაღაც ეგეთი, ხო? დასფუნქცია რა რეალტერნატივა ისა? აი, ვიკაც პოლიტიკას და რეზერვი ყოველთვის ყოველდღე კონსტიტუციაში ადამიანს იქაც იარაღი მიჭირავს ხოლმე, ხო? არტო ვიღაც გაჭირდება და გასა უნდა ეს ჩურჩი და როგორც ხო ისე რაღაც გაჭირდება დაცვა რაღაც. ანუ გეთ უეცოდიმება წარმოგიდგენთ არც ის რომ ასე ეს 4 დამცველი არიან 4 პასუხისმგებლი მოგდება. ამიტომ აი რა თქმა უნდა ძანეთ შეუძლია სახელმწიფო შექმნას ალტერნატივა, იარსებს ალტერნატივა და ეს ალტერნატივა მიცემს საშუალებას აი ამ თვით მოიხადოს რეზერვი. ჯერ არსებს. როცა შე რეზერვის კანონი ახლა არც მუშაობს. მუშაობს. კი, აი მოქმედებს კანონი, ახლა გამდეს გაიწოვენ ეს უკვე ხელსაყრელ საქმეს. აი დისკრიმინაციაზე რო საუბრობთ, ის რომ ანუ დღეს არის ქესის მიერ დისკრიმინაციის სამ ნიშნი ხო დისკრიმინაცია უფრო სავალდებულო ჯარში გაწვევის ამაზე მაგაზე ესეთი საკითხია მოკლედ რომ ეს არ არის მარტო ქართული გამოცდილება ჩვენ თუ კი კონსტიტუციას ჩახედავთ კონსტიტუციაში გვიწერია რომ სახელმწიფოს დაცვა სამის უნარის მქონე ყველა ადამიანის ვალია სახელმწიფოს დაცვა არ გულისხმობს საკუთარ თავში მაინდამაინც სამხედრო ვალდებულების მოხდას ბევრ კომპონენტისგან შედგება მათ შორის ეკონომიკური კომპონენტისგანაც რომელიც არანაირად მნიშვნელოვანია ზოგადად ეხლა ერთხელ თქვენგანა რომელმა არ მახსოვს თქვა რომ ჯარი ზოგადად არასწორად მიაჩნიაო მე თუ მკითხავ სამხედრო ვალდებულების ინსტიტუტის გასაუფებელია ზოგადად იმიტომ რომ მაღაზე მეტად იჭრება ადამიანებს ისე რომ ყავს ეხლა მეგობრები რამოდენიმე მაგათ სახელმწიფოს არ დავასახელებ ერთად რომ ბიზნესშია და 23 წელს იყო უკვე რომ ერთ პატარა კომპანია გააკეთა დაიწყო მუშაობა და დღეს ნელა მიდის და მიდის წინ მიიწევს რა იმისი ბრუნები უკვე 6 ნიშნარი სხვა გადაცდა ეხლა როცა ამ ადამიანს კიდე ფასს დაეუნები ეხლა ჯარში უნდა წამოყვიდეს უნდა წელიწადნახევარი უნდა იყო რომელი უფრო დიდიანს აყენებ სახელმწიფოს მისი ჯარში არ ყოფნით თუ მისი ბიზნესის გაჩერებით ამიტომ როგორ ახდენს ადამიანი სახელმწიფოს წინაშე ამალდებულების მოხდას ეს ალტერნატივას უნდა უტოვებდი ყოველთვის ამიტომ კარგი იყო როცა ეს 2000 ლარიანი ასე ვთქვათ თაქის გადახდა კი არა შემოიძეს კარგია 800 ხო არა შოუმე ხარ ეს გადავადებას ეხება ეგ კარგია იმიტომ რომ ის შეიძლება სხვანაირად იქნა ვიქირავე ჯარის კაცი ამ ფულად და გააკეთე გადასახადს მიხდი და იმით დაიქირავე ჯარი პროფესიული ჯარი ანუ ბევრად ამართლებს ხო ხა რო შევადაროთ თქვა რუსული და ამერიკული ჯარიც ახლა ხო რომელი უფრო გურჩევნია ახლა რუსული ჯარი გინდა ყავდეს თუ ამერიკული ტიპის ჯარი გინდა ნატო სტანდარტს გულისხმობს ზოგადად ხო სადაც საკონტრაქტო სამსახური რეზერვით მათგან კომპლექტდება სხვათა შორის და არა ყველა მოქალაქისგან ანუ ვინც მორჩება იქ სამხედრო სამსახურს საკონტრაქტოს მე ის გადადის რეზერვში ესეც მნიშვნელოვანი კომპონენტები მომზადებულია რა ახლა რაცა უნდა მე რაცა უნდა მასწავლო ახლა სამხედრო სამსახური კი რაღაცებს მე მაინტერესებს რაღაცებს შევე მაგრამ არ მეყოფა რაღაცეები რა ცხოვრების წესი მაქვს ისეთი რომ მე რომ მაგალითად ეხა ეს სასაცილო რაღაცას დიმთ რო ვიბანავ იმ დღეს ვერაფერს ვერ გავა სა შანსი არა მე გავაკეთ ვერ ვილაპარაკებ ეხა იქ ომის დროს ვინგაცის ლაპარაკს და ბანაობას კაცო ხო ანუ ის მიჩვეულია ისეთ ცხოვრების წესი შეგვაწყოს არ ვაყენი პირიქით ისე არის მე უკვე შეძილები რომ შეუძლოთ ორი კვირა საერთოდ არის სადა ტყე ღრეში იყოს არ დაიძინოს რაღაცას ანუ ჩვენ არა ვართ ამ ტიპზე ზათ ამიტომ მოდ ჩვენ იმის საშუალება უნდა მოგვეცეს შუდობიან მოქალაქეებს ისე ვთქვათ რომ შეგვნათ კარგი ეკონომიკური პირობები რომ მათ მაღალი ანაზღაურება ქონდეთ და ჩვენ შორის გამორჩეულებს რომელსაც უნდა და აქვს ამის სურვილი უყვართ ხო ჩემ ბიზაშვილი არ მაგათაც ერთადერთი ბიზაშვილი მყავს ერთად გაზრდილები ვართ ხო 2000 წელს რო წავიდა საფრანგეთის სავალდებულო სამსახურში მის მერე მე დარჩა კონტრაქტორად მოიარა ავღანეთი მოიარა ერაყი ავღანეთი მეორე ანუ სულ ამაშია სამხედრო იმას რაც უნდა ველაპარაკო მე რომ აკეთე ის საქმე რომელიც ჩვენ ყოველს არ უყვარს ის უყვარს რასაც აკეთებს რა ვიღაცები რო ეტყვიან ხოლმე მე ხელფასის გამო წავიდნენ ავღანეთ სამრათო მაგას ბრაზდები ხოლმე მაგიტომ მეტრო როცა პირველად წავიდა საკონტრაქტოზე 100 რაღაცა ვარ იცეს ხელფასი საკონტრაქტო პირველი 2003 თუ 2004 წელს დაიწყეს პირველი კომანდო რაც გააკეთა აი ეს ხელფასი იყო ლაპარაკი
უყვარდა ის საქმე რა, დარჩა აინტერესებდა და არის და არის რა. ომიც გამოიარა ბევრი, 2000 რა იყო თუ სხვა იყო, მაგრამ ნუ ამდე კოდორის ხელობაში ყავდა საწყალი. მოგეთ იმის მომენტა რომ ის უყვარს მას და მას მისცეთ იმის საშუალება ჩვენ ეკონომიკურად რომ აკეთოს ის საქმე კარგად. ეს ჯობია, ვიდრე ჩვენ რაღაც ყველა ყველგან ვიყოთ რუსები, რუსული ჯარები და არც ის საქმე არ გამოგვიგებს საბოლოო ჯამში. ნიშნები ხომ აი რუსულ ჯარზე განსხვავებით რუსეთში არის იერაღის თავისუფლება აკრძალული. კი. შტატებში მეგონა და ამ შემთხვევაში ყველა შტატი არა. ხომ უმრავლესობა. და ამ შემთხვევაში ეს იერაღი განიხილება, ანუ იერაღის არის უფრო განიხილება როგორც ეროვნული საფრთხის ნაწილი. ხო. და ამ შემთხვევაში თუ თქვა ჩვენ გადავხვით ამერიკულ სისტემას, ამ შემთხვევაში ხوار დაგჭირდება. არა. ნუ ეს ვთქვა, რატომ არის საიდან მოდის ტრადიცია ამერიკაში ის ხო? ხო, ეგრე ხარ ხო. და ეხლა სოციოლოგიის იყო ძალიან საინტერესო დებატები იყო, ხო, ბავშვმა რამოდენიმე ბავშვის სკოლაში რო შეცვიდა და დახოცე და იარაღის შეზღვაზე იყო ლაპარაკი, რომ აგზავნონ ზოგადად ეს უფლება და მან ძალიან საინტერესო არგუმენტები ჰქონდა სხვათა შორის, რომ ჩვენო თუ კი იარაღის დარებას აგზავნავთ, ანუ ქონის უფლებას აგზავნავთ, ჩვენ ზუდავთ. მაშინ ჩვენ ამით ვამბობთ, რომ მასპინძს ან დამხვეთს აღარ უნდა ქონდეს იარაღი და წარწველი ყოველთვის შოვის იარაღს. რეალურად მასა ეგრე ახლა რა, რომელიმე თქვენგან რომ მოინდომოთ, ახლა იარაღს ვერ შოვით. რაც უნდა შეზღუდული იყოს სახელმწიფოში ყოველთვის. თელ ბაზარზეც არის და შავ ბაზარზეც არის. და ყველგანი შოვება, ესე რომ რაზია ეს ჩართან არ არის კავშირი ჩემთან და იარაღის დარება რა. ტრანზიცია უფრო რა. როცა ეს არის გითხარით თუ არა, ეს ქართულ უროპატრიოტიზმზე რო ლაპარაკობთ ხოლმე, იარაღზე გამახსენებს. იაპონიაში რომ მიდით რა მოხდა თქვა, ახსოვთ ეს გითხარით? ну ჩვენთან იარაღის მაღაზიებში რაც მოხდა მაგროს ხო შამბოხდა იარაღი იაპონიაში მიდის რა მოხდა მოქალაქეები მიდიოდნენ და ორ ორ წალწკიდებულდნენ რომ ყველას დარჩენოდა წყალი რა ანუ კულტურის ამბავია არავის უფრო ორზე მეც არ მოყიდი მაგრამ ორ წკიდულობდნენ და ამავდროულად არ მარტო ორ წკიდულობდნენ არამედ ფასი არ გაძვირებულა იგივე ფასი ხდებოდა ჩვენთან 2008 წლის ომის დროს ლარნახევრიანი ტყვის ფასი გახდა 5 ლარი მაგალითად იარაღის მაგალითად მაგრამ ეს ორთის პატრიოტა ტელეფონზე ჩარიცხვები და რაღაცეების გააძლიეროს ან ბარათების ფასი და ბევრი. ხო, გადაადგილებას ხო, სამეგრელოში მისი კოდის გაძლიერდა ძალიან და ბევრი. ხო, ეს ავარტ სოლისი სოლიზა როგორ გავშვი ახლა 40 კაპიკი რა სამეგრელო. მილიში 80. ხო, იგი გადაადგილებას იყო რაღაცა აქციები იყო სამბო. მოკლედ, ახლა მოდი ნიშნებს მიუბრუნდეთ კიდევ ერთხელ, რომ ეს წარმოდგენა გქონდეს. 2000 ეს ნიშნები რომლებიც არის ჩამოთვლილი კონსტიტუციის მე-15 მუსიკულ ჩახედავ თქვენ რომელიც პრინციპი ნორმაა ხო ესე ვთქვით ხო შევთანხმდით ამაზე კონსტიტუციური მნიშვნელობის არის არის ამუწურა ანუ ნორმის გამარტების სხვადასხვა მეთოდი არსებობს ხო ესე არის ავისწავლეთ ესეთი რამე ნორმას გამარტება თეორიაში ან სათა არა არც ეს არ მისწავლიათ ნორმათა გამარტება ისწავლეთ ნორმის გამარტების ტექნიკა. ოკეი, ერთ-ერთი მეთოდი არის გრამატიკული გამარტება. გრამატიკული გამარტების მიხედვით, იგი ჩვენ მე-14 მუხს ჩავხედავთ. აღმოაჩენთ რომ მე-14 მუხის ჩამონათვალი არის ამუწურა. და ამ ჩამონათვალს კიდევ ერთხელ რომ გაუკეთეთ და შევხედოთ და გავიხსენოთ საქმეები, წეხან თქვენ მკითხეთ რომ პენსიაოდან ნოდემბრამდე დაინიშნა ძველებს თუ ახალს. აი ყვეთეთ საქმე დურმიშხა ლორია საქართველოს პარლამენტის წინააღმდეგ. ანუ მომიშხალი გახდა უზენაესი სასამართლოს მოსამართლე. თავმჯდომარის მოადგილეც გარკვეული პერიოდის განმავლობაში და მას შეუწყდა უფლებამოსილება შეუწყდა საკუთარი სამოსამართლო უფლებამოსილების განხორციელება დაუმთავრდა 12-13 წელი იყო ეს მოსამართლე. შემდგომ მიიღო კანონი საქართველოს პარლამენტმა, რომელიც თანახმადაც უზენაესი სასამართლოს იმ მოსამართლეებს, რომლებსაც ამ კანონის ამოქმედების შემდგომ შეუწყდებოდათ უფლებამოსილება პენსია ინიშნებოდა 800-დან 1000-ამდე სხვა რამდე უდენობით, გააჩინა რა თანამდებობა ეკავათ. რიგით მოსამართლე იყო თუ თავმჯდომარე თავმჯდომარის მოადგილე და ესე შემდეგ. ნუ მიჩნდა ლორიამ გაასაჩივა ეს კანონი საკონსტიტუციო სამართლოში და თქვა რაღაც, მეც მოსამართლე ვიყავი. მეც იგივე პირთი მაქვს მეჭებზე, რამდენი კაცი გამიშვია ან დასახმოთ და ან მათო რა ქვია, გამართლებულიო, ხო? ანუ რითი გამოცხადები იმ მოსამართლეა, რომელსაც სხვა შეუწყდება უფლებამოსილებაო. ამიტომ მე თუ როდის დისკრიმინაციას აქვს ადგილი, იმიტომ რომ მე არ გაძლევა იგივე პენსია. საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლომ უთხრა რომ არაო, არ არის დისკრიმინაციაო, იმიტომ რომ კონკრეტულ ნიშანს ვერ მითითებ კონსტიტუციის მე-15 მუხლიდან, რის საფუძველზე მოხდა შესაძლებელი დისკრიმინაცია. ანუ სასამართლო პრაქტიკა მიდიოდა იმ გზით, რომ თუ კი მე-15 მუხლში ჩამოთვლილი ნიშნებიდან არ იყო რომელიმე დარღვეული, ამ შემთხვევაში დისკრიმინაციას არ ადგენდა სასამართლო.
წეგან ჩვენ თქვით რომ ანუ იგულისხმება და უშოთ იგივე ფიზიკური შესაძლებლობა ხო ალბათ ხო მივალთ მაგამდე და მას მისავალთ ხო ანუ ამ შემთხვევაში ზოგადად ამ შემთხვევაში იგულისხმება და პროფესიული ანუ პროფესია როგორც ნიშანი თუ რო არ არის ჩაწერილი იგულისხმება რომ არ არა პროფესია ის პროფესია თქო სამართლია და ესეთ ნიშანი იგივეა ანუ არ არის პროფესია განსხვავება მაგის გამო არ არის ან განსხვავება არის სახურის ვადის გამო რა წამდე იმსახურს ეს არის დისკრიმინაციის ო ნიშანი არის დრო ხო მაგრამ ეხლა მოდი მივიდეთ მაგალითად 2008 წლამდე 2008 წლამდე სანამ საქართველოს სახელმწიფო სასამართლო განიხილა უკაცრავად ბოდიში ხდით თუ კი ამას სასაცილოა ცოტა ყველა მეთად გავიცნობ ზადავარ იყო მე ძალიან მიყვარს ცი ეხლა შემთხვევაში არ ხო ზოგადად ხო თუ კი ესე არ არის მაშინ ნაკლებად სასაცილო თუა თვლით და ყველას არ გეგვეცინება მაშინ მე გარეთ შევინახოთ ცალკე რო გავიცნოთ უკეთესი იქნება. 2008 წლამდე საქართველოს საკონსულო სასამართლოს ჰქონდა პრაქტიკა, რომელიც მიხედვით მხოლოდ 14 წელს გამარტივდა გრამატიკული თვალსაზრისით და რაც მასში წერა მხოლოდ იმნიშნებს იხილავდა. 2008 წლამდე ჩვენ თვით ვიტყვანა და ჭონქაძე საქმე აღხსენეთ ახსოვს. ჭონქაძე საქმეში თქვა რომ ნახე სასამართლომ ნაბიჯ-ნაბიჯ მივიდა. ჯერ თქვა რომ 14 მუხლი არის დისკრიმინაციის აკრძალვა ზოგადად ამბობდა. მერე თქვა რომ 14 მუხლიო მარტო დისკრიმინაციის აკრძალვა ნორმა კი არ არის, ცოტა უფლება კი არ არის, კონსტიტუციური უშუალობის პრინციპია. ამის შემდგომ კიდეც წინ წაიწია სასამართლომ და 2008 წელს შოთა ბერიძის საქმეში შოთა ბერიძის და სხვა საქმეთა პარლამენტის წინამდებარე საქმეში და შოთა ბერიძის საქმეში ეძახიან თქვა თქვა რომ საქართველოს კონსტიტუციის 14 მუხლი ადგენსო არამხოლოდ კანონის წინაშე თანაწურობის ძირითად უფლებასო არამედ კანონის წინაშე თანაწურობის ფუნდამენტურ კონსტიტუციურ პრინციპს ანუ გაიმეორა ის და ჩონქაძის საქმეში თქვა ხო ესე იყო ხო განაცხადეთ იგივე ეწერა იქ ჩონქაძის საქმეში ამ ხში არსებული ნიშნების ჩამორთვალი ერთი შეხედვით გრამატიკული თვალსაზრისით ამომწურავია, მაგრამ ნორმის მიზანი გაცილებით უფრო მასშტაბურია. ნუ დედაალ მასში არსებული შეზღუდული ჩამორთვალი. მხოლოდ ვიწრო გრამატიკული განმარტება გამოფიტავდა საქართველოს კონსტიტუციის 14 მუხს და დააკნევდა მის ნიშნულობას კონსტიტუციო სამართლებრივ სივრცეშიო. აი ამ გადაწყვეტილებით საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლო 14 მუხლის ბოლოსო წერტილი იყო ის გახსნა ფაქტობრივად და დასხვა მიაწერა. ეს უკვე დაწერია, მაგრამ ესეა. ჩვენცა კონსტიტუციაში უკვე საუბრით რაც თქმა უნდა ძალიან წეხან იგივე რომ არის თორე ჩაკეტილი ეს სივრცე აღარ არის ჩაკეტილი 2008 წელს შემდგომ ანუ საკონსტიტუციო სასამართლომ ნორმა განმარტა იმდა გვარად რომ ყველაფრის მოქცევა შეგვიძლია უკვე მასში და მე შევიდა უკვე რამოდენიმე გადაწყვეტილება და წეხან ვახსენე ხო მოქალაქეობის ნიშანი და ადმინისტრაციული ჯარიმა აი აქ ამ გადაწყვეტ მოქალაქე არ მიწერია ნიშანი ხო მაგრამ დიახ ამ ტიპის შეზღუდვა მოქალაქეობის ნიშნით მიიჩნევა არა კონსტიტუციურად. მაგრამ სასამართლომ არ ქნა, ანუ არ გაათანაბრა ყველა ჩამოწერილი ნიშანი ჩამოწერილი ნიშნებთან. თქვა რომ აქ უნდა მიუდგეთ ჩვენ ორდაგვარად. შემოიღო მკაცრი ტესტის ეს თქვა მექანიზმი, თუ კი ნიშანი არის ჩამოწერილი, მაშინ სხვა კუთხით განიხილავს, თუ არ არის, მაშინ მკაცრი ტესტი იყენებს. ხა რა განსხვავება ნახეთ? თუ კიო ნიშნები არის მოცემული ან რომელი შანსი არის? აფასებს არის თუ არა გამართლებული ჩარევა უფლებაში ან დისკრიმინაცია პოზიტიური დისკრიმინაციას ეძახდნენ ძველად. გამართლებულია თუ არა ამ დაგვარი ჩარევა უფლებაში. მაგრამ თუ კი ნიშანი არ არის ჩამოწერილი, ჯერ აფასებს იმ ნიშნის არსებობა რამდენად შეიძლება მიუჩნდეს დისკრიმინაცია, მე აფასებს უკვე არის თუ არა გამართლება. უფრო მკაცრად უდგება. ერთ-ერთი ბოლო საქმე, რომელიც საკონსულო სასამართლომ განიხილა ამ კუთხით დისკრიმინაციის თან მიმართებაში იყო ირაკლი ვაჭარაძე იდენტობა ესეთი ორგანიზაცია არის გარკვეულად თორე საქართველოში მისი სარჩელი იყო საქართველოს მოქმედებდა უბრალოდ საქართველოს შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრის 2000 წლის 5 დეკემბრის ბრძანება თარიღი სწორად მახსოვს თუ არ ვცდები რომლის თანახმადაც სისხლის გადასხმის დროს აბსოლუტურ წინააღმდეგობრივ ჩვენებად იყო მითითებული ჰომოსექსუალობა ან პირი რომელიც იყო ჰომოსექსუალი, მისგან სისხს არიღებდნენ დონორობისთვის. მარტივად რომ ვთქვათ. Ну ირაკლი ვაჭარაძემ 2008 წლის ომის დროს გადაწყვიტა მისულიყო და სისხლი ჩაებარებინა. რაზეც ვარი განუცხადეს, სწორედ მისი სექსუალური ორიენტაციის გამო. არა, ამბობ აბსოლუტ კითხვას, სადაც არის კითხვა, ხომ არ ქონია გამოცდილება ამ ტიპის ურთიერთობის და თუ კი მაგათაც იგივე გეკითხებიან სხვა რაღაცეებსაც როგორიც არის ბოტკინი ხომ არ ქონია ჰეპატიტის რომელიმე სახეობა ხომ არ ქონია ალკოჰოლი როდის მიიღებ ბოლოს მაგალითად შეიძლება გაქვთ თუ არა ეხლა
სარჩელში მოსარჩელი ამბობდა, რომ ამ ტიპის შეზღუდვის არსებობა არის დისკრიმინაციული. ეხლა რატომ? ჰომოსექსუალობა არის მდგომარეობა და არა სექსუალური ქცევა. ჰომოსექსუალი ადამიანი შეიძლება იყოს ისე, რომ სექსუალური კონტაქტი არავითარ არასოდეს არ ჰქონია. ეს არის პირი მდგომარეობა. შეიძლება მას საკუთარი რელიგიური გზობების გამო, ანუ შეხედულებების გამო ეს მდგომარეობა და არა ქცევა. ან სექსუალურ ქცევას არ წარმოადგენს ჰომოსექსუალობა. ეს არის მდგომარეობა. ქცევა ცალკე განიხილება. ეხლა კითხვა, რომელიც დაისვა, ხო ზოგადად ჰომოფობია და ეს ჰომოსექსუალობა ეს თემა არის ჩვენი სახელმწიფოსთვის, იმიტომ რომ მტკივნეული და საზოგადოებაში არსებობს ესე ვთქვათ არაერთგვაროვანი რეაქციები და ეს რეაქციები შემთხვევაში ეფუძნება იმ არასწორ ცოდნებს, რომლებიც გვაქვს, ხო, ჩვენ წინაშე მოდასაც ამ ცოდნებზე ვილაპარაკეთ ზოგადად. იმიტომ რომ ჰომოსექსუალური ქცევა გამოვლენილია 5000-ზე ძუძუმწოვარში. მათ შორის იმ არსებებში, რომლებიც საერთოდ სექსიდან სიამოვნებას ვერ იღებენ. ძალიან. იმიტომ რომ შეიძლება შენ გსურდეს ჰომოსექსუალური ურთიერთობა და სექსი საერთოდ არ მოხდება. არა. ტერორისტული ჩანაფიქრი არის ჩანაფიქრი. ჰომოსექსუალობა ჩანაფიქრი არ არის. ესეთი ხარ. ანუ ტერორისტულ ქმედებას ყალახორციელებს შენ გონებაში და გონებაში ვაფეთქებ თქვენს გონებაში. არა, არა, ფარამეს გეუბნები. ნახეთ როგორ არის. თქვენ როცა გეკითხებიან რა არის თქვენი სექსუალური იდენტობა. გონებაში. თქვენი სექსუალური იდენტობა არის თქო ჰომოსექსუალობა, პირობითად ავიღოთ, ხო? ან ჩემი რამშველობა აქვს. ჰომოსექსუალი ვარ. მაგრამ სექსუალური ქცევა მქონია თუ არა? არ მქონია. ეს გონებაში ყოფნა არის, მდგომარეობა. ანუ ისო შენ მოიფიქრე, რომ ტერორისტმა ააფეთქო თეთრი სახლი პირობითად. ხა ძალიან შეჩედარებას ვაკეთებ პრინციპში და დამნაშავებს ვადარებთ ეს ჰომოსექსუალიზმს, მაგრამ თქვენ გოლებაში მოიფიქრეთ, რომ დანაშაული ჩაედინოთ, ეს თქვენი ფიქრის შედეგია. ანუ თქვენი რაციონალური, ასე ვთქვათ, ფიქრის შედეგია. მაგრამ ჰომოსექსუალური ხართ, ეს დაიბადეთ თქვენ ესეთათა, თქვენ ამაში არ იცვლებით. ხო შეიძლება არ შეცვლა არ შეიძლება. არა. მაგაზე მოკედა, ესეთ რამე. მარტივად დრო აღხსნა და მარტივად დრო აღიხსნა. 60-იან წლებამდე, მე-20 საუკუნის 60-იან წლებამდე, ჯანდაცვით ლიტერატურაში ჰომოსექსუალობა განიხილებოდა როგორც დაავადება, ჯერ ხოლმე ლიტერატურაზე ვსაუბრობ, და ექიმები ეძებდნენ ძალიან ბევრ მეთოდს, როგორ შეიძლება განეკურნებინათ ეს. მათ შორის სკანდალების დიდი ნაწილი, რომლებიც ძირითადად სწორედ რელიგიური მოტივებით მიიჩნევა მამათმავლობა, ესე ვთქვათ, ცოლად, სწორედ ამიტომ საერო კანდალობაშიც იყო საკუთარ კაცის სანქციები, ხა ჩვენ ზეგლის წერასაც გავხსენებთ, ვთქვათ, ხო, კაც წერია ამის შესახებ, საქართველოსშიც არისო ეს მიღებული. კანდალობის თვალსაც სამართლის კანდალობაზე აღვლაპარაკობ, ხა მამათმავლობა სამართალ დარღვას წარმოადგენს, სამართლის კოდექსი დაჯადიქმედება იყო. 60-იან წლების შემდგომ მედიცინაში დაიწყო უკვე მუშაობა იმასთან დაკავშირებით, რომ გაუშვა თავად ჯანდაც მუშაკებს ეჭვირო, ეს არ არის ესე ვთქვათ დაავადება, არამედ ეს არის პირთან მდგომარეობა. ყველა საზოგადოებაში 10-12% არის ჰომოსექსუალი. ყველა საზოგადოებაში. ამიტომ ჩვენ რომ იმის ტკიცებას ვიწყებთ ხოლმე, რომ ჩვენ ესეთები არ ავართ და ჩვენთან ესეთი არ არსებობს. ეს არის დაახლოებით იგივე, რომ ამტკიცოთ, რომ საბჭოთა კავშირში სექსი არისო, ხო? ცნობილი გამონათქვამ. აქედან გამომდინარე, ჩვენ ვთ ჰომოფობები ვართ ხოლმე ამ ჩვენ დამოკიდებულებებში, რითაც იმ 12-13% მოსახლეობისას არ ვაძებ საშუალებას იყვნენ გახსნილები და ღიად დააფიქსირონ საკუთარი სექსუალური ორიენტაცია. ხავე, ჩემთვის ათობით მაგალითი გავიხსენო, როდესაც სწორედ ყველა დიდი ჰომოფობები, ანუ ეს ვთქვათ, აგრესიულად განწყობილი პირები, მოშიშრები, ეს ვთქვათ, ჰომოსექსუალები, თავად არიან ჰომოსექსუალები და ამის მერე პირიქით დემონსტრებას ცდილობენ ხოლმე საზოგადოების წინაშე. მაგრამ ჩვენ მეტი მას აქციაზეც შეგვიძლია თქვა, რომ იქეთ ხარის მდგომი რამოდენიმე ადამიანი ცნობილი საზოგადოების სახე, თავად არის ჰომოსექსუალი, უბრალოდ ის რომ საზოგადოებას დაუმტკიცოს, რომ ისეთი არ არის, დგას იქეთ და ჯვირთხელში დაძლევს ვიღაცას საწე. ეხლა რა შეიძლება 90-იან წლების დასაწყისში 1990 წელს ყველაზე დიდმა ორგანიზაციამ ჯანდაცვის სფეროში, ეს არის სოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია, რომელიც არის გაეროს ეგიდით შექმნილი ორგანიზაცია, მიიღო გადაწყვეტილება, ამ გადაწყვეტილებას ხარი დაუჭირა 192 ქვეყნის წარმომადგენელმა, ჯანდაცვის მინისტრმა ან მოადგილემ და გამოცხადა, რომ ჰომოსექსუალობა არ წარმოადგენს დაავადებას და ის საბოლოოდ ამოიღეს დაავადებათა ნუსხიდან. ფსიქოლოგიურ დაავადებათა ნუსხიდან. ფსიქოდაავადებათა ნუსხიდან. აქედან გამომდინარე, სწორედ 17 მაისი აღინიშნება როგორც ჰომოფობიის წინააღმდეგ ბრძოლის დღე. 90 წელს.
ეხლა არის თუ არა შეძენილი, შეიძლება მოხდეს თუ არა ჰომოსექსუალური შეძენა. რა თქმა უნდა შეუძლებელია ეს, იმიტომ რომ სამეცნიერო თვალსაზრისით დადგენილია რომ ამის შეძენა არ ხდება. უბრალოდ ჰომოსექსუალობას გააჩნია სხვადასხვა ნაირი სახეობები. ეს არის ლესბოსელი, გეი, ბისექსუალი, ტრანსექსუალი, ინტერსექსუალი და კვერში. ბისექსუალებად იბადებიან, უბრალოდ გახსნილები არიან რომელიმე ერთ-ერთ ურთიერთობაში, მაგალითად ჰეტეროსექსუალურ ურთიერთობაში და ლატენტურები არიან ბისექსუალურ ან ჰომოსექსუალურ ურთიერთობაში. რაღაც ეტაპზე გადაწყვეტენ, რომ ესეთი ურთიერთობა კონდეთ და ამ შემთხვევაში ჩვენ გავიგებთ ამ საზოგადოებაში რომ კაცო ცოლი ყავდა, შვილი ყავდა და ახლა გახდა ჰომოსექსუალი. რაღაც გადაჭრის როგორ არის ამ რაღაც ურთიერთობაში, შეიძლება აი ნარკომანი იყოს, ლურჩ დაფათებიდან ეხლა არა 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 თქვენ ძანდებით იურისტობას აპირებთ, ხო? არა, რომ ფაკულტეტზე ხართ, ხო, ამას ვკითხულობ, ანუ ჩვენს ფაკულტეტზე ხართ იურდულზე თუ ხო, იურდულზე ხართ. აი მე ვარ იურისტი მაგალითად და მე ჩემ ცოდნებს აფუძნებ ჩემ პროფესიულ ცოდ გამოცდილებასა და ცოდნას, ხო ესეა. მაგრამ ჯანდაცვის ნაწილში ვეყნობი იმას, რადგან სოფლიო საზოგადოებაა შეთანხმებული. ანუ როცა წეხან ვახსენე რომ 192 სახელმწიფოს ჯანდაცვის მინისტრთა უწყება შეთანხმება ეს ესეა, მათ ამ საკითხში გაცილებით მეტი იციან ვიდრე მე. მე წამიკითხავს. და ამიტომ ვის უფრო ვენდობი ჩემს ეჭვებს თუ მათ ცოდნას, ამ შემთხვევაში მათ ცოდნას უფრო ვენდობ. აი მაგაზე შეიძლება ბევრჯერ ადამიანს რაღაც გადასკვნა აქვს, მათ უნდა იყოს მაგას კონდიციონალური. ხო ხო, გეთახმები, რა თქმა უნდა, მე მაგით ვამბრო, უთყვარობა არ არსებობს. განიხილებოდა 60-იან წლებამდე. ეხლა ნახავ თქვენ ლიტერატურას მაგალითად, ხო, ეს ლიტერატურა როგორც წერია რომ ეს არის დაავადება, ჭიდრო კავშირშია რომელიმე რელიგიურ ორგანიზაციასთან. ანუ ძირითადად ماشي არის რელიგიურ ორგანიზაციებთან, რომლებიც ამობენ და ამტკიცებენ რომ ეს ცოდვა და დაავადება. მაგრამ ვერ მინახავთ თუ კი დაავადება უნდა მინახოთ თქვენ ერთი განკურნებული ადამიანი მაინც, ხო? ან თქვა თუ უკურნებელი დაავადება, ხო, მაგრამ დაავადება რო იყოს, უნდა იწოდეს რაღაცა სხვას. ნებისმიერ დაავადება იწოდეს ამ სიკვდილობას, ან რაღაცას იწოდეს, ხო? რაღაც ეს არის წოს ეს მდგომარეობა. ამიტომ ეს არის მდგომარეობა. ნარკოდამოკიდებულება მიშნეული არის, ხო, დაავადება. რა? დაავადება კი. ნარკოდავადება, ნარკოდამოკიდებულება დაავადება. ცალსახად და ესე ვთქვათ, აქ მე ასოციალურობა ახასიათებს და იწევს 1000 რაღაცას. რა შეიძლება მივუგოთ იმ თემას, რითაც დავიწყეთ. ჰომოფობია ხოთაშორის არის ესე ვთქვათ, გამოხატულება შიში, ირაციონალური შიშები, რომ მეც არ დამემართოს იგივე, მეც არ გავხდე ჰომოსექსუალი. ეს არის ჰომოფობია თვითონ და ეს ჭირს საზოგადოებას ზოგადად, მაგალითად, ხა პროპაგანდა გაგვიგია, ხო, ესე თქვა ჰომოსექსუალების პროპაგანდა. ჰომოსექსუალური პროპაგანდა არ შეიძლება, რომ ის არ არის მოძღვრება. ან პროპაგანდა შეიძლება მოძღვრების. ხა ვაიმე რო ჩემს შუმაც იგივე ქნას. ჩემი შული არის. კიდეც რო ქნას დაუშვათ ალბათობით. არ მოეწონება და არისავს მეო. ხა ის რო უძახო რო არ ქნა, თუ კი ჰომოსექსუალია, შეიძლება მთელი ცხოვრება არავითარ არაფერი არ ქნას, მაგრამ ჰომოსექსუალი იყოს. ამიტომ ეს არცვლის მოცემულობას. ამიტომ ჩვენ ეს მაგ აღვიქვათ როგორც მოცემულობა, იმიტომ რომ ირანში რომელსაც სიკვდილიჯიან ადამიანებს ამის გამო, მაინც არიან ჰომოსექსუალები, ხო? რო ახლა ხო შემოიგეს კანონი, სადაც უბადო პატიმრობა შემოიგეს. და უმოდო მაგრამ აი კონსულს ჰომოსექსუალური და კაცების ციხეში მოხდება. ჩემ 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 და არა პასიურ ჰომოსექსუალთან, ანუ პირი რომელიც ეს თქვა მამაკაცის როლს ინარჩუნებს ამ ურთიერთობაში, კიდე არ ტეხავს იმდენად ჩვენს ნოდერებაში, რომ პირი რომელსაც თქვა აქვს აქტიური ჰომოსექსუალიზმი ქვია მას მის მდგომარეობა, მაგრამ თქვა მამაკაცთან მიმართებაში. ქალებზე მამაკაცებს მაგალითად ლესბოსელ ქალებზე რეაქცია არ აქვს საერთოდ. არანაირი სექსუალური ცება დაიქმნება ძალიან. ქალებს შეიძლება შედარებით უფრო მეტი აქვს ქალებზე ამ ტიპის აგრესია, ვიდრე მამაკაცებს ქალებზე. მამაკაცებს ფაქტობრივად არ აქვს ამ ტიპის ქალებზე აგრესია. რა შეიძლება ციხე და ციხის საზოგადოება. პირ რომელზეც სექსუალურად ძალადობს სხვა რომელიმე გავლენიანი პატიმარი, აყურებელი მაგალითად, ხო? და ერთხელ იძალადა, ანუ ასე ვთქვათ, აქტიურ პასიურ სექსუალურ ჰომოსექსუალიზმით არის დაკავებული
მაყურებელი, რომელიც მოდიში და ხმარობს ამ სიტყვისთვის, ამ ჟარგონისთვის, პატიმარს. ამ შემთხვევაში პატიმარი მიიჩნევა, რომელიც იძალადეს, ის მიიჩნევა სულ ტიპად. ხო, ციხეში ბჭყალებში ხათამს ეძახია. ანუ ეს არის ჩვენი მენტალური, ბატონო, ეს მენტალიტეტი იყო 90-ში, აი, ეს ხო ეს არის. არა, ციხეში დღემდე ეგრეა. მე მეტოდავწი ციხის საზოგადოებაზე ლაპარაკი. რაღაც ჩვენთან სულ ტიპად მიიჩნევა ბოდიში და ამ სიტყვის მეტრად. ან ამის განცდა. არა, ეგ მიიჩნევა საზოგადოებაში და არა ის პირი, რომელიც ამ ურთიერთობაში მე რა სამუხრამეს ტელევიზიაში თვითონ და ყოველთვის ამოსავკავს ამ თამშიებია. ამბავს ყოფი რაც ესე ან ადამიანები, რომლებიც ამ სფეროდან გარეთ გამოდნენ, ისინი არ მიიჩნევიან საზოგადოებაში სუტიპებად. ასევე შემიძლია ვითქვათ, რომ ხო აი ახლა გადავიდეთ საქმეზე, რაც ყო. ახლა ჰომოსექსუალობა უეწერა. იმიტომ იყო არაკონსტიტუციური, თავად ჰომოსექსუალობა არ ნიშნავს, რომ შენ რისკ ფაქტორი ხარ მინმესთვის. შენ შეიძლება სექსუალური ქცევა საერთოდ არ ქონია არავის. დებით? ბატონო? დავალებაზე დაყოფილი იყო. ხო, ანუ თუ კი ვთქვა, არ ნახე რაზია საუბარი სინამდვილეში, საუბარია იმაზე, რომ ყველაზე მეტად შიცი და აი ინფექციები გადადის ანალური სექსის დროს. და ეს გადაწყვეტილებაში დაისახა. ამიტომ აქ ჰომოსექსუალობა საერთოდ არაფერს შუაში არ არის, მაგრამ შეიძლება ჰეტეროსექსუალური წყვილსაც კონდეს ანალოგიური ტიპის ურთიერთობა. და ამიტომაც საკუთო სასამართლო მიიჩნია არაკონსტიტუციურად ეს შეზღუდვა და ჩაწერა, რომ ამ ტიპის რეგულაცია, რომ ჰომოსექსუალი თუ ხარ პირი და რაღაც ჯგუფს მიეკუთვნები, ამიტომ იყოს შენი ესე ვთქვათ რისკ გამორიცხული ზოგადად რო სისხლის მიმართ გადაუსხა, არის არასწორი. ისევე როგორც თქვა, რომ კიდეც რომ კონდეს ესეთი ტიპის ურთიერთობა, იქ არის ფანჯრის პერიოდი, როცა არ ჩანს გაქცევა რაიმე ინფექცია. ეს არის სამთვიანი პერიოდი. ამიტომ შეიძლება ეს ვადა 5 თვიანი გააკეთო და კითხვა, რომ 5 თვის წინ თუ კი ქონდა მიმართან ესეთი ტიპის ურთიერთობა, არა ჰეტეროსექსუალი ხარ თუ ჰომოსექსუალი ხარ, ყველასთვის არ იყოს შეზღუდვა, 5 თვის იქე თუ იყო, 5 თვის აქე თუ იყო, შეიძლება იყოს შეზღუდვა. ანუ მიზანი რატომაც სახელმწიფო შეზღუდვას აწესებდა, გაუგებ არ იყო მიზნის მისაღწევად ეფექტური საშუალება შეზღუდვა. ან მიზანი გასაგებია, რომ ვინმე შიცი არ გადაედოს, ხო, ან აი ინფექცია არ გადაედოს სხვა სისხლის გადასმის დროს, მიზანი კარგია, კეთილია, მაგრამ საშუალება მიზნის მისაღწევად იყო აბსოლუტურად არაეფექტური. ბატონო? აბსოლუტურად. მოკლედ, ეს საქმეც, ესე ვთქვათ, ერთ-ერთი საინტერესო იყო ან სექსუალური ორიენტაცია, როგორც ნიშანი, ჰომოსექსუალობა როგორც ნიშანი, არ გვწერია კონსტიტუციის მე-14 მუხლში, ამას მოვაყოლეთ მთელი ეს ამბავი, ხო? მაგრამ კონსტიტუციის მე-14 მუხლით არის მაინც დაცული. მე მგონი ახლა ჩვენი შესვენების დროც მოვიდა, შეგვიძლია შევისვენოთ და ჯგუფის ნაწილი ალბათ დარჩება უკვე სასემინარო. ჩვენ შევადგენთ.